კარგი, დავიწყოთ მაშინ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ვინც ახლა შემოვიდა. ჩვენ პარასკევობით, ესე იგი, გავდივართ ტრენინგს, რომელსაც დაარქვა კომპანიამ დუპლიკაციის ტრენინგი. თუმცა ეს სიტყვა ძალიან კარგი სიტყვა არის. ფაქტიურად ადამიანები, ვისაც აქვს წარმატება მიღებული ცხოვრებაში, სამსახურში, ბიზნესში, ნებისმიერ ორგანიზაციაში, ნებისმიერ სფეროში, სადაც თქვენ მოღვაწეობთ, ამ წარმატებულ ადამიანებს მაინც მაგალითის სახით უყურებს ყველა. და თუ კი დავარქმევთ ამას, რომ მოდი და იმ ადამიანმა წარმატებას რომ მიაღწია, მეც გავაკეთო აბა ამის დუპლიკაცია, შეიძლება მეც კი გამომივიდეს. ამაზეა დაყრდნობილი და დაფუძნებული ფაქტიურად ჩვენ სისტემაში ის ქმედებები, ის უნარები, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და ვიყენებთ, რომ იგივე წარმატებას მიაღწიოს ბევრმა. თუმცა იგივე წარმატება არ არსებობს, არაფერი არ მეორდება მეორე და მესამე და არ დუბლიცირდება ასე ზუსტად, ნამდვილად გეტყვით, არ მინდა რომ ილუზიაში გამყოფოთ, ხო? იმიტომ რომ ყველა ადამიანი თავისთავად არის ინდივიდუალური და იმ ინდივიდუალურ ადამიანებს ყველას თავისი ქცევა აქვს, თავის ხასიათი აქვს, თავისი მონაცემები აქვს, თავისი მოტივაცია აქვს, თავისი მიზნები აქვს და რა თქმა უნდა ყველა ადამიანი თავისებურად გადის აი ამ გზას. ასე რომ პირდაპირი დუპლიკაცია რაიმე ქმედებებისა ძალიან რთულია რო გააკეთო. შეიძლება მექანიკურად გაიმეორო, მექანიკურად მოძრაობას გაიმეორო, ლაპარაკი, სიტყვას, წინადადებას, ტელეფონზე საუბარს, ყველაფერი შეიძლება გაიმეორო, მაგრამ როგორ შედეგამდე მიხვალ და არის თუ არა ეს შენთვის შედეგი და წარმატება, ეს კიდევ უკვე სხვა საკითხია, ხო? ამიტომ მე აი ამ საკითხებზე, რასაც ქვია მიზნების დასახვა, ჩვენი წარმატებები, ადამიანის წარმატება, ადამიანის მიზნამდე მიმავალი გზა და უნარები, რომელიც მას უნდა გააჩნდეს ამ გზაზე, რომ წავიდეს თავის მიზნისკენ, ამაზე ყველაფერზე მეგობრებო ძალიან სიღრმისეულად მინდა რომ გავჩერდე და წინა ტრენინგზე სხვათა შორის სიღრმისეულად გავიარეთ ეს და კიდევ უფრო სიღრმეში მივდივართ ახლა ამ ტრენინგზე ჩვენ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მოგიტან სულ სხვა შედეგს ვიდრე ზოგადი მოსმენილი ტრენინგი. ამიტომ მე თქვენთან მინდა ეს უშუალო საუბარი. მე ვფიქრობ, რომ ჩემი ხმა კარგად ისმის არა, იმიტომ რომ პლუსები დამიწერეს, მაინც კიდევ გადაამოწმეთ, რომ კარგად ისმოდეს ჩემი ხმა. კარგით. და დავიწყოთ. ესე იგი, მე გადავალ შემდეგ სლაიდერზე. ამ სლაიდერზე მეგობრებო არის მაინც ის ნაჩვენები, რაც ფაქტია, რომ ჩვენ ამ თემებზე ყველაფერზე ვლაპარაკობთ, მაგრამ ზოგადად მე ვფიქრობ, რომ კარგი არის, რომ ამ სლაიდებსაც შევხედოთ ხოლმე. ფაქტია, რომ ეს კომპანიას უნდა რომ ჩვენ გავაკეთოთ. თუმცა მე კიდევ ვიმეორებ, ორი გაკვეთილი, ნუ ორი ტრენინგი დავუთმე თავიდან ბოლომდე მიზნების დასახვას, იმიტომ რომ ამის გარეშე არანაირი ასე ვთქვათ, წინსვლა და წარმატებები არანაირ საკითხში არ არსებობს. გვინდა თუ ჩვენ ეს არ გვინდა, მაინც უნდა დავფიქრდეთ იმაზე, რა გვინდა ჩვენ, ეს გზა როგორ უნდა გავიაროთ, რა შეგვიძლია, რისი უნარები გვაქვს და ასე შემდეგ. ხო, ცოტა წინ გადავახვევ ახლა მე, რომ ვიცოდეთ, რაზე უნდა გავჩერდეთ, ხო? თუმცა აქ პირდაპირ მაჩვენებელი ამ სლაიდებში არ არის. აქ არის დაწროლებითი ცნობები, როგორ დავრეკოთ, როგორ ვილაპარაკოთ, როგორ დავემშვიდობოთ, როგორ ვთქვათ გამარჯობა, ყველა დეტალია, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ მე ვთვლი, რომ საქართველოს გუნდი უფრო სხვა დონეზეა და სხვა მოთხოვნილებები აქვს. ამიტომ მე აი ასეთ წვრილმან საკითხებზე ნამდვილად არ გავჩერდები. მე მიმაჩნია, რომ ჩვენ სხვა დონეზე ვართ და ამიტომ უნდა დავიწყოთ ცოტა ასე ვთქვათ სერიოზული თემებით ჩვენი მუშაობა და ურთიერთობები. ამიტომაც ხო, ამიტომაც ესე იგი მე არ ჩერდები, ესე იგი აი ამ საკითხებზე. უბრალოდ ამ სლაიდს იმიტომ ვაყენებ, რომ აქ არის ნაბიჯები, რომელიც ზოგადად ამ ტრენინგებში გამოიყენება, თუმცა მე ისევ ჩემ თემაზე მინდა გავაჟღერო. ესე იგი, წინა ჩვენი ტრენინგი ეხებოდა, მეგობრებო, საკითხებს მიზნის დასახვას. მიზანი ჩვენ არ დაგვისახავს, კონკრეტული მიზნები ასე ვთქვათ არ მოხმარები ვართ და სხვათა შორის მაინც მქონდა მოლოდინი, რომ ინდივიდუალურად შემეხმიანებოდა პარტნიორი და მეტყოდა, რომ მოდი და მზია მე და შენ მომეხმარე და დამასახინე მიზანი, იმიტომ რომ მე ასეთი მიზანი მაქვს და მინდა რომ სწორად დავსახო ეს მიზანი. მომეხმარე, დამიდექი რაღაცაში და
მე მქონდა ამის იმედი, რომ შემეხმიანებოდნენ, თუმცა ჯერჯერობით არ ყოფილა ასეთი სურვილი ინდივიდუალურად, რომ მემუშავავ იმასთან, თუმცა მე ველოდები, რომ აუცილებლად იქნებიან პარტნიორები, რომელსაც დაჭირდებათ, თქვა, ერთად მუშაობა. თუმცა თუ ამას თქვენ დამოუკიდებლად აკეთებთ, არა ჩვეულებრივია, კიდევ ვიმეორებ და ხაზგასმით ვამბობ, რომ ჩემს გუნდში და საქართველოს გუნდში ადამიანებს სხვა მოთხოვნილებები და სხვა დონეზე ვართ, რომ ჩვენ შევძლოთ ეს დამოუკიდებლად გავაკეთოთ. თუმცა ჩემი შემოთავაზება ძალაში რჩება, მეგობრებო. ესე იგი, ჩვენ მიზნისკენ, რა მიზანი ჩვენ გვაქვს, აქვე ვიტყვი, ჩვენი მიზანი SkyWay-თან დაკავშირებით ეს ერთია, რა ჩვენ გვაერთიანებს და არის მიზანი, რომელიც თითოეულ ადამიანს აქვს და საერთოდ მიზნები არ არის ერთი გლობალური რაღაც, მიზნებია ყოველდღიური, ყოველდღე სხვადასხვა საკითხებზე გვაქვს ჩვენი მიზნები, არის მიზნები ყოველკვირეული რო იგეგმება, არის მიზნები ყოველთვიური რო იგეგმება, წლიური, ანუ ხუთწლიანი მიზანია და გლობალური დიდი სტრატეგიული მიზნებიც არსებობს, რომელიც ადამიანებს თავში აქვს და გეგმავთ ამას ჩვენ სულ გულში თავში და ვიცით საითკენ მივდივართ, ხო? ჩვენ წინა გაკვეთილზე გავიარეთ მიმავალი გზები, რა გზაზე ვდგევართ, რომ ჩვენ გამოგვეკვლია, როგორია ის გზა, რა გზაზე ჩვენ ვადგევართ, იმიტომ რომ ამ ეტაპზეც დარწმუნებული ვარ, ყველა თქვენთაგანი რაღაცა მიზნისკენ მიდიხართ, ხო? ყოველდღე, ყოველკვირულად, ყოველთვე. აი დააკვირდით მეთქი, მაშინ გითხარით, რა გზაზე ვდგევართ ჩვენ, რომ ვიცოდეთ, რომელი გზა გვაქვს არჩეული და არის თუ არა ეს გზა მიზნისკენ მიმავალი. ხომ არ გვაშორებს მიზნიდან, ამ თუ არის სწორი გზა, როგორ გვაახლოვებს, რა დროში შეიძლება დავუახლოვდეთ ჩვენი მიზნის მიღწევას, ხო? ამიტომაც აი ეს გზები, რომელიც ჩვენ გავიარეთ, არის ოთხი სახის, ესე იგი კრიზისის გზა, კეთილდღეობის გზა, ილუზიის გზა და დამაგრეველი გზა. ну, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი გამარჯვების გზა აქ არის კეთილდღეობის გზა, სადაც ადამიანი არის 100%-ით პასუხისგებელი თავის მიზნის მიღწევაში და ამ გეგმის შესრულებაში და მიდის წარმატებისკენ. ამას აკეთებენ ადამიანები, ვინც პასუხისგებლობას არ გაურბიან და პასუხისგებლობას იღებენ საკუთარ თავზე, რომ ამ მიზანს მიაღწიონ და არავისი და არაფრის იმედი არ აქვს გარდა იმისა, რომ საკუთარ თავს ეყრდნობა. ხო, მეორე არის კრიზისის გზა, როდესაც ადამიანი არის პრობლემებში და ამ პრობლემებზე დაყრდნობით ისახავს მიზნებს, რომ ამ მიზნებისკენ წავიდეს, ასეთ გზას ქვია გადარჩენის მეთოდი, ესე გადარჩენის მეთოდით გადის აი ამ გზას. ამას ქვია გადარჩენის გზა. ამიტომ გადარჩენის შემთხვევაში, რომელიც დაკავშირებულია პრობლემებთან, აი ესეთი გზა, ასე ვთქვათ, აშორებს მიზნებიდან ადამიანს, ხო? არის მესამე ილუზიის გზა. ილუზიის გზაზე, როდესაც არის ადამიანი აბსოლუტურად დაკავებულია, ძალიან დაკავებულად ითვლება ესეთი პიროვნება, მე მინდა რომ გავიაროთ, გავიხსენოთ, ხო, წინა დაკვეთილი და გაურბის რეალურ გზას, გაურბის თავის დაღწევა უნდა რაღაც რაღაცებისგან, ეძებს მარტივ გზებს, არის ყველგან, ყველგან რაღაც სიახლეებს ეძებს, ამიტომაც არის ძალიან აქტიური და საქმიანი და მიუხედავად იმისა, რომ ესეთი ადამიანები ძალიან აქტიურად გამოიყურებიან, ისინი არიან მეგობრებო ილუზიის გზაზე. და ილუზიის გზაც არის გზა, რომელიც აშორებს მიზნიდან ადამიანს და დამანგრეველ გზაზე დიდხანს არ გავჩერდები, ეს არის გაჩერების, შეჩერების, ესე იგი ეს არის ისეთი გზა, როდესაც ადამიანი ჯერ თავიდან 180 გრადუსი ტრიალდება თავის მიზნიდან, მერე 360 გრადუსი და ფაქტურად გამოდის, რომ ის მიზნამდე ვერასოდეს ვერ მივა. ის თვითონ ანგრევს თავისივე მიზნებს თავისივე ხმედებებით. იმ გზაზე, რა გზაზეც ის დგას. ну и დაახლოებით შინაარსი ჩვენი წინა გაკვეთილის იყო ეს. და მე თქვენ გითხარით, რომ ამ ტრენინგს ახლავს ძალიან კარგი ტესტები, იმისათვის რომ გამოვიკვლიოთ ამ ეტაპზე ჩვენი მდგომარეობა, ამ ეტაპზე რა გზაზე ვდგევართ, ამ ეტაპზე რა მიზნებსაც ჩვენ ვახორციელებთ, რა მიზნებისკენაც ჩვენ მივდივართ, ხო? გავარკვიოთ რა გზაზე, რა გზას გავდივართ. ამიტომ ეხლა თუკი თქვენ საშუალება გექნებათ, რომ კარგად დაინახოთ მე რას გთავაზობ, ну, რა თქმა უნდა, ახლა ასე უცებ მე სლაიდები ვერ დაჩავტვირთე. ეს სლაიდებიც ავტორიზებულია და საჭიროა რომ გამოვითხოვ ჩვენი კოუჩისგან ეს ავტორიზებული სლაიდები და ამიტომ მე ჯერჯერობით არ ამაქვს, მაგრამ მარტივი სლაიდია, რომელიც შემიძლია გაჩვენოთ. მოკლედ რა უნდა გავაკეთოთ, იმისათვის რომ თქვენ კვლევა ჩაატაროთ თქვენი დღევანდელი ყოფის, რა გზაზე გეხართ და მე მინდა რომ ეს ტესტირება გაიაროთ და მოდით ასე გავაკეთოთ. აი ნახეთ, მე ხელში მიჭირავს ყოველდღიური რეული, აი ყოველდღიური, ხედავთ, აი ეს არის 11 ხუთშაბათი, ხო, თქვა გუშინდელი დღე. აი ნახეთ.
ეხლა ამ ყოველ დღიურში მეგობრებო, ამაში არის საათები დაწერილი. ესე იგი ჩვენ უნდა გამოვიკვლიოთ 1 24 საათი, 1 დღე-ღამე ჩვენი მდგომარეობის, ჩვენი ყოფის, ჩვენი ქმედებების და მოდით აი ამ ბლოკნოტში გავაკეთოთ ეს ცხრილი. ყოველ შემთხვევაში დათვლა იმისი, რაც ჩვენ უნდა დავთვალოთ, თქვენ აქ შეძლებთ. ხო? აი ნახეთ, ესე იგი აქ წერია 9 საათი და 00, 10 საათი და 00. აქ წერია საათობრივი, ესე იგი თითო-თითო საათის გამოტოვები. თუმცა კოუჩის მასში სლაიდებში მოცემული არის ამ ტესტებში მოცემული არის ყოველ 15 წუთში მოქმედება. გახსოვთ წინა ტრენინგზე მე თქვენ გითხარით რომ უნდა ვიცოდეთ, აი თქვა დილას რომ გავიღვიძე დილის 7 საათზე 15 წუთში რაზე ვფიქრობდი, რას ვაკეთებდი, შემდეგ კიდე 15 წუთში, შემდეგ კიდე 15 წუთში და ყოველ 15 წუთში წერ რას აკეთებ იმ წუთში, რაზე ფიქრობ, საჭმელს ჭამ, პირსიბან, იმ მომენტში შეიძლება სხვა საქმეს აკეთებდე, მაგრამ აზრობრივად იყო შენ საქმეში, შენ სამსახურში, შენ ბიზნესში და ასე შემდეგ, ხო? ყოველ 15 წუთში წერთ. ამიტომ მოდით და ვეცადოთ, გავაკეთოთ თუნდაც ეს საათობრივი 15 წუთიანზე, მერე გადაგიყვანთ, როცა მე ესენი მექნება ეს მასალები, რომ მოგცეთ თქვენ ტესტირებისთვის უკვე ხელში გადმოგცეთ, ხო? ან ელექტრონული ფოსტით გამოგიგზავნოთ. ამიტომ თქვენ გავაკეთეთ ესე, ნახეთ 9 საათზე იწყება და მთავრდება საღამოს 7 საათზე. თქვენ შეგიძლიათ აი ეს გვერდი აიღოთ 9-დან 12-ამდე, აკვო თითოულ უჯრედში ჩაწეროთ თითო-თითო საათი ჩაამატოთ და 24 საათის განმავლობაში შეავსოთ ყველა საათში თქვათ რას ფიქრობდით თქვენ. ყოველ 15 წუთში არა, ყველა საათში ხა რას ფიქრობდით, რას ნიშნავთ. აქ პირველი გრაფა ეკუთვნის დროს, აი ეს პირველი გრაფა დროს ეკუთვნის, აი ეს პირველი, აი ეს, ხო? დროს ეკუთვნის. მეორე გრაფაში მეგობრებო იწერება საქმე, რასაც აკეთებ. აი აქ მეორე გრაფაში იწერება საქმე, რასაც აკეთებ. და მერე მესამე გრაფაში რა იწერება? ნახეთ ჩვენ რაც გავიარეთ. აი წეღან რაც გავიხსენეთ უყურეთ. მესამე გრაფაში კაცრავად ამას მოიხსნე მაინც ხმა მიჭირდება. ხო, მესამე გრაფა რა არის? მესამე გრაფაში და ჩაწეროთ 4 მონაცემი. ესე იგი, გადარჩენის გზა, შემდეგ გვერდზე მიუწევთ კეთილდღეობის გზას, ილუზიის გზას და დამანგრეველ გზას. ესე იგი, ინტერესი რა არის? ახლა თქვენ დააკვირდეთ საკუთარ დროს და საკუთარ ქმედებებს. თუ გადარჩენის გზაზე გეხართ, იქ ჩაწერთ პლუსებს, აი მაგალითად დილის 9 საათზე გავიღვიძეთ, ხო, აი 9 საათზე. აი ნახეთ, აი აქ არის დილის 9 საათი, ხო, პირველი. 9 საათზე მაგალითად გადარჩენის პოზიცია გაქვთ, კეთილდღეობის პოზიცია გაქვთ, ილუზიის პოზიცია თუ დამანგრეველი. ნუ 9 საათზე გავიღვიძეთ, რა პოზიცია უნდა გქონდეს? შეიძლება არანაირი პოზიცია არ გაქვთ, დატოვეთ ცარიელი. მაგრამ თუ მაგალითად 9 საათზე გაქვთ რაღაც ისეთი მდგომარეობა, რომ გადარჩენის პოზიციაზე ხართ, კრიზისის გზაზე არის, ზოგი 9 საათზე იღვიძებს და მხოლოდ იმაზე ფიქრობს, ბანკში გაიქცეს და რაღაცა ვალი გადაიხადოს, თქვათ, ხო? აი ეს ამ ტვინიდან ვერ შლიან, ხო? თქვათ, აი ეს პრობლემაა, გათენდება თუ არა აქვს ეს პრობლემა ადამიანს და ახსოვს დილის 9 საათზე, რომ ბანკში უნდა გაიქცეს. ესე იგი, აქ არის გადარჩენის შემთხვევა და უნდა ერთი პლუსი ჩაწეროთ და თუ თქვათ არის კიდე რაღაცა ილუზიის მაგორი, კიდე ჩაწერთ მეორე პლუს. ესე იგი, მე რა მინდა გააკეთოთ თქვენ? ყველა ის გრაფა უნდა შეავსოთ, რომ რა მომენტშიც, რომელ საათზეც თქვენ რა მდგომარეობა გიჭირავთ. და თუ თქვათ უმრავლესი ნაწილი შეავსეთ პლუსებით კეთილდღეობის გზაზე, ნახავთ ეს რამდენი პროცენტია? თუ თქვათ ილუზიის გზა გამოვიდა, რომ უფრო მეტად ილუზიის გზაზე გეხართ, უფრო მეტად დროში, 1-24 საათის განმავლობაში, აბა გააკეთეთ ეს. თუ რამე ვერ გაიგეთ, კიდე კარგად აგიხსნით მე თქვენ ზუმშიც და ისედაც ტელეფონზე აგიხსნით. გადააკეთებინეთ ამ ცხრილს, ხო? და თქვენ ამის მიხედვით მიხვდებით, მე მაგალითად დაჯამებული მაქვს ეს ჩემი პირადი გააკეთებული მაქვს თავი დროზე ტრენინგზე გავაკეთე და გამომივიდა ესეთი რაღაც, რომ ესე იგი ნახეთ 70% გამომივიდა მე პაცვიტანია ბლაგაპალუჩი ეს გზა, ესე იგი კეთილდღეობის გზაზე გამომივიდა 70%. მეც მქონდა რა თქმა უნდა ეს რაზრუშენიები 12 გამომივიდა, 12%, გადარჩენა 15 გამომივიდა და ასე შემდეგ, ხო? ასე რომ ყველას გექნებათ აუცილებლად, არ არის ესეთი სრულყოფილი ადამიანი, რომ დღეს ყველას იდეალურად ქონდეს საქმე, ყველა ადამიანს რაღაცა პერიოდში ერთი დღის განმავლობაში 24 საათის განმავლობაში ჩაწერეთ ყოველ საათში ერთხელ.
რა მდგომარეობა გაქვთ იმ მომენტში, რა პოზიცია გიჭირავთ, რა გზაზე ფიქრობთ, რა გზაზე გეხართ, რა ქმედებაში ხართ, ის საქმეც მიუწერეთ, რა საქმეს აკეთებთ, თუ სწორად გაიგეთ ეს ცხრილი, ხო და მერე დააჯამეთ აი ეს თქვენი პლუსები და მინიმუმ გაიგებთ იმ ერთი დღის განმავლობაში თქვენ სიტუაციას. მერე როდესაც ამას ჩვენ დავაჯამებთ, ამას აუცილებლად გავივლით, მეგობრებო და ვიმჯელებთ თითოულზე. თუ რას ნიშნავს აი ეს თითოული რა პლუსები თქვენ რა ჩაწერეთ და როგორ შეიძლება ის შეცვალოთ და ასე შემდეგ, ხო? მოდით ახლა ჩვენ დღეს ვისაუბროთ, ნუ ეს არის წინა ტრენინგის ასე თქვა ტესტი, რომელიც მაშინ არ იყო მზად, თუმცა ახლაც თუ მოახერხეთ აუცილებლად გავაკეთოთ, ჩემი თხოვნა იქნება რომ ეს გააკეთოთ აუცილებლად, ხო? და მოდით ახლა გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. გარდა იმისა, რომ ჩვენ გზას გავარკვევთ, რა გზაზე ვდგევართ და რომელ გზას ვირჩევთ ჩვენი ბიზნესკენ მიმავალს, რომელიმე ბიზნესკენ, ან ყველა ბიზნესს თავის გზა აქვს, ხო? რომ აი მოკლევადიან ბიზნესს და გრძელვადიან ბიზნესს ყველაზე ცაცაკე შეგიძლიათ ეს გააკეთოთ და ეხლა მე თქვენ აუცილებლად უნდა ჩაგაწეროთ კითხვები, რომელ კითხვებზეც პასუხს დღე ეხლავე შეგიძლიათ დაწეროთ და შემდეგ როდესაც ჩვენ გადავალ Zoom-ში და ვისაუბრებთ, იქ უკვე ამ კითხვებზე პასუხი შეგვიძლია გავაჟღეროთ, ხო? იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი ჩვენი მუშაობისათვის. აი მაგალითად, სად გვინდა რომ მივიდეთ? ესე იგი, ჩვენ მიზანი გვაქვს დასახული გვაგზა, ну თქვათ კეთილდღეობის გზა გვაქარჩეული, გამოკლება ჩავატარე რომ მე კეთილდღეობის გზაზე ვდგევარ და ზუსტად ვიცი რომ ბიზნესკენ უნდა მივიდე, მაგრამ არის ასეთი მნიშვნელოვანი მიმართულება, სად გვინდა რომ მივიდეთ? ჩვენ ამას ყველაფერს რატო ვაკეთებთ? სადღაცას მივდივართ, რაღაცა ვექტორზე ვდგევართ, ხო? აი პირველ რიგში მინდა რომ ამ კითხვებს უპასუხოთ თქვენ. პირველი და მოდით ჩავწეროთ, ხო? რისი მოლოდინი გვაქვს ჩვენ? აი ყველაფერი გვაქვს, ახლა ვთქვათ, მიზნები დაწერილი გვაქვს, გზა არჩეული გვაქვს, ეს არჩეულია, რომელი არჩეული კი არა გვაქვს, გარკვეული გვაქვს, რომელი გზით მივდივართ უკვე, ასე ვთქვათ, კარგად გამომკლიეთ საკუთარი თავი და ქმედებები და ახლა ჩვენ რაღაც მოლოდინებში ვართ, ხო? ამიტომ ჩვენ გეგმებში რა მოლოდინებში ვართ? დავწეროთ, პირველი არის, რისი მოლოდინი გაქვს? ასე დავწეროთ პირველ პირში, რისი მოლოდინი მაქვს? ეს პირველი კითხვა. მეორე, რა გვინდა რომ მივიღოთ? მიზანი ერთი არის რომ დავისახეთ, მაგრამ რაღაცას ველოდებით, ხო, ჩვენ ამ ყველაფრისგან? ამიტომ რა გვინდა რომ მივიღოთ? რა არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის დღეს? რისთვის ვართ მზად ჩვენ დღეს? აი დღევანდელზეა უკვე ლაპარაკი, კონკრეტულად დღევანდელ დღეს. აი მე რომ ამას წერ, მე რომ გეგმავ, მე რომ მიზნები მაქვს, რისთვის ვარ მზად მე დღეს? აი ეს სწორედ სად გვინდა რომ მივიდეთ? ჩემი სურვილი რა არის დღეს? რისი სურვილი მაქვს? ჩემი ამოცანა რა არის დღეს? რა შემიძლია მე, რისი ცოდნა მაქვს? რა შემიძლია, რისი უნარი მაქვს ამ წუთში მე და რისი ცოდნა მაქვს? თუ ვერ ასწრებთ მომწერეთ, მეგობრებო, ხო? თქვა ვერ ვასწრებთ. რა შემიძლია, რისი უნარი მაქვს, რისი ცოდნა მაქვს მე დღეს? რა და ბოლო კითხვა, რა მაქვს მე სასწავლი? რა უნდა ვისწავლო მე დღეს? თქვენ ხომ გჯერათ ამის და არ ამგონია რომ ნამდვილად ისეთ ილუზიაში იყოს ვინმე, რომ ფიქრობდეს რომ მე იმედენად ბევრი ვიცი, ყველანაირი უნარი მაქვს, დავისახე მიზანი, მივდივარ და ყველაფერს სწორად ვაკეთებ, გზაც კეთილდღეობის აღრჩიე, მიზანი ძალიან მაგრად მაქვს გაწერილი, ასე ვთქვათ, ხო? და ყველაფერი ვიცი, არაფრის ცოდნა მე არ მჭირდება, ყველაფერი ვიცი და მოდი ახლა და ავდგები და წავალ ჩემ ბიზნესკენ და ზუსტად ვიცი რა წერტილში უნდა მივიდე. ესეთი რაღაცა მეგობრებო არ არსებობს, იმიტომ რომ მიზანი არ არსებობს ერთი რაღაცა, ერთი მიზანი არ არსებობს. ყოველდღიური მიზნები არის სხვადასხვა, ყოველკვირეული სხვადასხვა. ამიტომ ჩვენ ეს გვინდა თუ არ გვინდა, ამ მიზნებთან დაკავშირებით გზადაგზა გვიწევს უამრავი რაღაცის სწავლება. ჩვენ უნდა ვისწავლოთ რა მიზნისკენ მიმავალი გზაზე, რა ვაკეთო, როგორ ვაკეთო და ასე შემდეგ, ხო? მოდით აი ეხლა ეს კითხვები კიდევ ერთხელ გავიმეორებ. და აი ეს დავალება ეხლა ჩვენ Zoom-ში რომ შევალთ ერთი საათის მერე,
მოდით და ეს გავაჟღეროთ Zoom-ში, იმიტომ რომ არის ძალიან საინტერესო, ხო უნდა ვიცოდეთ რისთვის და რატო ვაკეთებთ ამას ყველაფერს. ჩვენ რომ აქ ვიკრიბები და ასე ვთქვათ, ტრენინგებს გავდივართ, ტრენინგი ტრენინგისთვის არ არის. აი მე მინდა თქვენ გულწრფელად იცოდეთ ჩემგან, რომ ეს ტრენინგები ჩემთვის არ არის მხოლოდ ტრენინგისთვის. ეს არის იმისათვის, რომ მე მინდა რეალურად კვლევაც ჩავატარო, გუნდთანაც ვიმუშაო, წარმატებისკენაც წაგიყვანოთ, მიზნების დასახვაში მოგეხმაროთ და თქვენ ცხოვრებაში, კიდევ ვიმეორებთ, თქვენ რა მიზნებიც გაქვთ და რა გეგმებიც გაქვთ, იმის მიხედვით ვიმუშაოთ. თუმცა არის ერთი მიზანი, რომელიც ჩვენ გვაერთიანებს და ერთ-ერთი მიზანთაგანი არის ჩვენი კომპანია, რომელიც ჩვენ გვაერთიანებს. და მე მიხარია და ვამაყობ, რომ ამ კომპანიაში თქვენთან ერთად ვარ. და გვაერთიანებს ერთი ძალიან კარგი პოზიტიური საქმე. რა თქმა უნდა, აქაც რაღაცა საერთო მიზანიც გვექნება. გავაკეთოთ ეს საერთო მიზანიც, კარგი? მოდით ამ კითხვებს კიდევ ერთხელ წავიკითხავ, ჩაიწერეთ, რომ მე რეკი დრო არ დავკარგოთ და რისი მოლოდინი გაქვს, მაქვს? პირველ პირში წერთ. მე მაქვს აი ამის მოლოდინი, მაგალითად ჩაწერთ, ხო? რა გვინდა რომ მივიღოთ? რა არის მნიშვნელოვანი ჩემთვის დღეს? რისთვის ვართ მზად ჩვენ დღეს? მზად რისთვის ვართ? სად გვინდა რომ მივიდეთ? ჩემი ამოცანა რა არის დღეს? ჩემი სურვილი რა არის დღეს? ამოცანა ერთია, სურვილი მეორე. ცხოვრება ამოცანებს გისახავს ხშირად, ბევრნაირს, მაგრამ სურვილი ყოველთვის არ გაქვს, ხო? ეს ამოცანა შეასრულო. ამოცანა არის სხვა რამ, სურვილი სხვა რამ. რა შემიძლია მე დღეს და რისი ცოდნა მაქვს? რა მაქვს სასწავლი მე დღეს? აი ნახეთ და ახლა შეგიძლიათ თქვენ აიღოთ, გააკეთოთ ცხრილი და ჩამოწეროთ ერთ ნაწილში, დააწეროთ ზემოდან რა ვიცი, რა შემიძლია და მეორე გრაფას დააწეროთ რა მაქვს სასწავლი მე. აი ეს არის ყველაზე საინტერესო. თქვენ ამას, მე დარწმუნებული ვარ, აი სანამ ზიხართ და მისმენთ, ზუსტად ვიცი რომ თქვენ ამას ჩამოწერთ და გავაკეთოთ ეს რა ვიცი, რა შემიძლია. რა მაქვს სასწავლი მე? აი ორი გრაფა გაყავით ფურცელი და დაწერეთ რა შემიძლია, რისი უნარი მაქვს, რა შემიძლია დღეს გავაკეთო, ხო? და მეორეში რა მაქვს სასწავლი მე? ხო? რა უნდა ვისწავლო? ეს პირველი პირობა, რომელიც აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, მეგობრებო. ეხლა ჩვენ როდესაც უკვე გავარკვევთ რა გვინდა, რისკენ მიდივართ, რა მოცანები გვაქვს და ასე შემდეგ, როგორი მდგომარეობით უნდა იყოს ადამიანი, როდესაც ის მიზნებს დასახავს? ნახეთ, სანამ ჩვენი ლამაზ ბეულებში ჩვენი მიზნები ჩავწერეთ, რამდენი რაღაცაა საჭირო თურმე რომ გავიაროთ. თუმცა ეს ბევრი არ არის, ეს არის ბუნებრივი მდგომარეობა და მე ჩემი მხრიდან ამ ტრენინგებით, ხო, გატყობინებთ და გახსენებთ, რომ აი ეს მდგომარეობა უნდა გქონდეს, რომ შენი მიზნის დასახავს აზრი გქონდეს, რომ იმ განვლილ გზას გქონდეს აზრი. ყოველთ რომ არ ეგონოს ადამიანს, მართლა ილუზიაში არ იყოს, რომ ბიზნესის დავისახე, მეურიც ვიკიდე, ჩავწერე, გავაკეთე, მივდივარ, ვაკეთებ და ტაში მოკლედ ყველაფერს ვაკეთებ. გამიგეთ? აი ეს კითხები პირველი, რასაც თქვენ პასუხს გასცემთ, აუცილებლად ეხლავე შეგიძლიათ გასცეთ პასუხი და მეორე, რა შინაგანი მდგომარეობა უნდა გქონდეს ადამიანს, როდესაც ის მიზანს ისახავს? ხო? ნახეთ? არის საკვანძო ფაქტორები, რომლის მეშვეობითაც ადამიანი დიდი ალბათობით თავის მიზანს რეალურად აღწევს. ეს იგი მიზანი, ოცნება უნდა ვაქციოთ მიზნებად და ეს მიზანი არის უნდა ვაქციოთ რეალობად. ეს არის ყველაფერი, მთელი ცხოვრება ეს არის, მეგობრებო, აბსოლუტურად. ოცნებობს ადამიანი რაღაცაზე, ფიქრობს და გონია რომ ის ოცნებაშია, ის რომ მიხვდეს რომ ეს მიზნად შეიძლება გადააქციო, მიახვედრა ვიღაცამ და მიზნად აქცევს თავის ოცნებას და ეს მიზანი როგორ უნდა ვაქციოთ რეალობად? აი ეს მიზანი რომელსაც როუში ჩავწერ და ჩვენ მერე იმას მივახცევ რეალობად რომ იქცეს. ნახეთ, პირველი შინაგანი მდგომარეობა არის მოგების გადაწყვეტილება, რას ნიშნავს რომ მე უნდა მოვიგო, გავიმარჯო. მე ეს უკვე გადაწყვეტილი მაქვს, იცით, როდესაც მიზანს ვისახავ. აბარისთვის ისახავ მიზანს, თუ შენ გადაწყვეტილი არ აქვს რომ მოიგებ. გამიგეთ? რისთვის ისახავ მიზანს მაშინ? ეს პირველი, მოგების გადაწყვეტილება მიღებული გაქვს. შენ შინაგან მდგომარეობას წერ ახლა, დაწერეთ ჩემი შინაგანი მდგომარეობა მიზნის დასახვისას. როგორი უნდა იყოს? მოგების გადაწყვეტილება უნდა გქონდეს მიღებული, რომ ჩემი მიზანი შესრულებადია და მიღწევადია. ჩაწერეთ. ჩემი მიზანი შესრულებადია და მიღწევადია.
გაუმართლებლობის რისკი შემცირდება. ესე იგი, გამართლება არ გამართლების რისკები არსებობს, რა თქმა უნდა. ცხოვრება ასეთი, ხო? მაგრამ შენ როგორი მდგომარეობით ხარ, რომ არ გამიმართლებს, ესე იგი, გაუმართლებლობის რისკი მცირდება. შევამცირე მე ჩემ აზროვნებაში, რომ ეს არ გამიმართლებს. პირიქით უნდა იფიქრო, რომ შენ გაგიმართლებს. 100%-ით ვიღებ პასუხის მგებლობას ჩემს შედეგებზე. ესეც თქვენი გადაწყვეტილება უნდა იყოს, როდესაც გინდათ, რომ მიზანი აქციოთ რეალობად. 100%-ით ვიღებ პასუხის მგებლობას ჩემს შედეგებზე. უნდა ვიაზროვნო როგორც ჩემპიონმა. ჩემპიონის აზროვნება უნდა მქონდეს. ვიყო გამარჯვებულის პოზიციაში. Ну, ჩემპიონი ეს უკვე გამარჯვებულია, ხო? მე ნახე ცხოვრებაში ზოგი როგორ არის. აი ამას გავაკეთებ და როგორც გამომივა, გამომივა. ასეთი პოზიციით კი არა დასახოთ მიზანი. მიზანი უნდა დასახოთ უკვე გამარჯვებულის პოზიციიდან. შენ რახან ეს ოცნება გაქვს და მიზნად აქციე და შენი მიზანი გინდა რეალობად აქციო, რა თქმა უნდა შენ გამარჯვების იმედი უნდა გქონდეს. შინაგანი მდგომარეობა უნდა გქონდეს გამარჯვებულის პოზიციით, ხო? ჩემი ნაბიჯები გარკვეულია და კონკრეტულია. ასე ჩაიწერეთ პირველ პირში. ჩემი ნაბიჯები გარკვეული და კონკრეტულია. მე ხომ უკვე უნდა დავგეგმო ეს ნაბიჯები როგორ გავაკეთო. გზა ხო უკვე შევარჩიე. რომელი გზით უნდა ვიარო, ხო? გამარჯვების წარმატების გზის. ნაბიჯები გარკვეული და კონკრეტული მაქვს. მე ვფლობ აუცილებელ უნარებს და ხარისხს. ზეგი მე რასაც გავაკეთებ, მაღალ ხარისხში გავაკეთებ. შენ საკუთარ თავს ეუბნები, რომ მე ამ უნარებს ფლობ უკვე. შეიძლება არ ფლობ, მაგრამ ამ აზროვნებით უნდა იყო, რომ მე ამას ფლობ. მიზანთან მიღწევა განთავისუფლებულია გარემო ფაქტორების ჩარევისაგან. აი ნახეთ, არ არსებობს ცხოვრებაში გზა, არ არსებობს მიზანი, არ არსებობს სამსახური, არ არსებობს რაიმესკე სწრაფვა, რომ იქ გარეშე მოვლენები არაზე მოქმედებდნენ შენ გზაზე, შენს მიზანზე. ყველაფერი მოქმედებს. ადამიანები ზემოქმედებენ, მეგობრები, ნაცნობი ოჯახის წევრები, ზოგი კარგად, ზოგი ცუდად, ზემოქმედება ჩარევა ხდება ყოველთვის. გარემო ფაქტორები, თვითონ გარემო სიტუაციები, ხო? და ასე შემდეგ. ესე იგი, შენ ზუსტად ვიცი, რომ მიზანთან მიღწევაში გამოანთავისუფლებ აი ამ გარემოს, რომ არაფერმა ხელი არ შეგიშალოს. ესე იგი, გარეშე ჩარევებისაგან ანთავისუფლებ შენ საკუთარ სივრცეს, რომელმაც საშუალება უნდა მოგცეს, რომ მიზნისკენ წახვიდე. ესე იგი, თუ კი შენ შენი მიზნის გზაზე გერევა ვიღაცა და გეუბნება, შენ ეს არ გამოგივა, შენ ეს ისი არ ქნა, ისი არ ქნა, შენ შენი გადაწყვეტილება როცა მიღებული გაქვს და ესეც გაქვს მიღებული, რომ შენ არავინ არ უნდა ჩარიო ამაში, არ არსებობს რომ არ გამოგივიდეს. ამიტომ ამას პირდაპირ ისახავ მიზანში წერ, რომ მიზანთან მიღწევა განთავისუფლებულია გარემო ფაქტორების ჩარევებისაგან, მე გავანთავისუფლეს. და მაქვს გარემო, მხარდამჭერი გარემო ქვია, ამას ქვია რუსულად ბიზნეს რედა, ну, ბიზნეს გარემო თქვათ, ხო? გარემოს, ну, გარემო იცით რაც არის, მოკლედ ქართულად თქვა. ხარდამჭერი გარემო ქვია ქართულად ამას, რომელიც ხელს მიწყობს ბიზნეს მიღწევაში, მეგობრებო. ბიზნეს მიღწევაში მიწყობს ხელს. ხდებით? აი ნახეთ რამდენი რამე ჩამოთვალე. ეს არის ადამიანის შინაგანი მდგომარეობა, როდესაც მას გადაწყვეტილი აქვს ბიზნესკენ წავიდეს. ნახეთ რამდენი ფაქტორი გავიარეთ. მიზანი დავისახე, გზა შევარჩიე, გამოვიკვლიე რა გზაზე ვდგევარ. უკვე გამოვიკვლიე თუ ილუზიის გზაზე ვარ, უკვე ვიცი როგორ გადავიდე იმ გზაზე, რა ქმედებებს უნდა ვიყო და ასე შემდეგ და რა შინაგანი მდგომარეობა მაქვს. აი ნახეთ, აი ეს ჩამონათვალე უნდა გაითავისოთ და პირდაპირ უნდა ჩაწერო შენს არველში, რომ შენ ამ გადაწყვეტილებებით მიდიხარ მიზანთან. ესე იგი, რას აკეთებ? როგორ ფიქრობ? როგორ თვლი შენ? არავის არ ეკითხებით,
როცა შენ გაქვს მიზანი დასახული, გარეშე ფაქტორები და გარემოებები არ უნდა ზემოქმედებდნენ შენს გზაზე და შენს მიზანზე. ამიტომ ხო მეგობრებო, აი როგორი მიდგომით სვავ ამ როგორ წერ ამას და როგორ უსვავ შენ თავს კითხვებს. როგორ ფიქრობ მე, როგორ ვთვლი მე, რა აზრის ვარ ამ საკითხზე, როგორი შეხედულება მაქვს მე ამ საკითხზე. ვაღიარო ჩემი გულის ნადები, ესე იგი შენ გაქვს გულში რაღაცას, მაგრამ ძალიან ხშირად ადამიანი არ აღიარებს ამას. ან ეშინია, ან არ ჯერა ფიქრობს, მაგრამ არ ჯერა რომ ეს გაკეთდება და მოხდება, ხო? აი ეს ვაღიარო, ეს აღიარება საკუთარ გულის ნადებს უნდა გაუკეთოთ. კითხოთ ჩემ თავს რჩევა. ელაპარაკეთ თქვენ თავს, რჩევა კითხეთ. თქვენ როგორც ურჩევთ საკუთარ თავს, ამაზე უკეთესი მრჩეველი ცხოვრებაში არ გეყოლებათ, იცოდეთ. დაუგდეთ ყური თქვენ გულს, ასე ხშირად ამბობენ ხოლმე, ხო? და აი პირდაპირ უწერია აქ, კითხოთ ჩემ თავს რჩევა, აუცილებელია ადამიანს გაინტერესებდეს, აუცილებელია მაინტერესებდეს საკუთარ თავთან საუბარი. ეს ყველაფერი მეგობრებო, რაც მე თქვენ დაგაწერინეთ ახლა, ეს ყველაფერი უკავშირდება ძვირფასებო თქვენი მიზნების დაგეგმარებას. ამის გარეშე მიზნის დაგეგმვას აზრი არ აქვს, იცოდეთ. ეხლა ყველაზე მთავარი რა არის კიდევ? ადამიანს ჭირდება ინდივიდუალური მიდგომა მიზნის მიღწევისათვის. აი ხშირად უსმევ ხას დუპლიკაციას, ხო? აი ხა ჩვენ აქ შენ შაგოვ დლე უსპეშნა პრადაჟე წერია, ხო? არის რაღაცა კონკრეტული ქმედებები, მაგალითად გაყიდვები, ხო? ნუ გაყიდვებს აქვს თავის კრიტერიუმები და რო დაიწყება ამ გაყიდვა, ესე უნდა მოხდა, მაგალითად რა უნდა გააკეთო, როგორ უნდა გააკეთო, კითხვა როგორ დასვა და ასე შემდეგ, ხო? არის რაღაცა კონკრეტული ქმედება, რომელსაც თავის კრიტერიუმები აქვს. ის შეიძლება დაიმახსოვრო, რომ დაისებედო და გაითვალისწინო რეკომენდაცია, როდესაც რაღაცას ყიდი, ინფორმაციას თუ პროდუქტს თუ რაღაცას. გასაგებია, მაგრამ საერთოდ ზოგადად ამ გაყიდვასაც და აი ამ ადამიანებს შორის თუნდაც აი გაცვლის მომენტს და პროდუქტის გაყიდვას სიტყვაზე, ხო ამასაც ხო ინდივიდუალური მიდგომა აქვს. ეს ხო ესე არ არის, რომ ერთმა ასე გააკეთა და მეც ასე გავაკეთებ. მაინც ეძებ ინდივიდუალურ გზას ადამიანთა კომისია, რომ გაყიდო შენ რაიმე პროდუქტი თუ ინფორმაცია, თუნდაც ჩვენი პროდუქტი. ჩვენი პროდუქტი მაინც აბსოლუტურად ითხოვს ინდივიდუალურ მიდგომას, კარგად იცით თქვენ, რაზე ვმუშაობთ, ხო? ჩვენ ვმუშაობთ სატრანსპორტო ფასიან ქაღალდებზე, აქციებზე, პაკეტებზე, რომელიც არღებს ვთქვათ 10 ლარი და იწება ვთქვათ 1000 დოლარით, 1000 დოლარით არიწება, 1000 დოლარით იწება და 100000-ზე და 150000-ზე გადის და თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა დუპლიკაციის ტრენინგი და გაყიდვების შემშაგობ для успешной продажи, ხო? აი ეს გაყიდვების 7 ნაბიჯი გამოდგება იქ, სადაც ადამიანს 100000-ზე და 150000-ზე ელაპარაკებით, რა თქმა უნდა, არა. არ ჩავარდეთ ილუზიებში, ეგრე არ არის მეგობრებო. მე ზუსტად იმ ტრენინგებს გიტარებთ, რომ ადამიანები მოემზადონ იმისათვის, რომ ნებისმიერ ინვესტიციაზე ელაპარაკო ნებისმიერი დონის ადამიანს. აი ეს ის ტრენინგებია, რომელსაც მე ვატარებ და ეს არ არის ეს ტრენინგები. მე ეს კი მაქვს გაშლილი, იმიტომ რომ თქვენ უნდა შეადაროთ იმას ყველაფერს, რასაც აი აქ გეუბნებიან. აქ ყველაფერი სწორია. კომპანია ყველაფერს სწორედ გვთავაზობს რეკომენდაციას, მაგრამ ეს არის მეგობრებო იმ კატეგორიისთვის, რომელმაც შეიძლება გაყიდოს 250-იანი პაკეტი და ნუ კაი თქვა 500-იანი და 600-იანი პაკეტი, ა მაქსიმუმ 1000 დოლარამდე ავიდეთ. მაგრამ როდესაც ადამიანს აქვს უნარი რომ გაუთანაბრდეს 100000-იან ინვესტორს და ელაპარაკოს საქმიან მოლაპარაკებაზე, შეხვდეს და გააკეთოს ესეთი საქმიანი შეხვედრა, სადაც 100000-იანი ინვესტიციაზე იქნება ლაპარაკი, შენ რომ მაგისთვის მზად ხარ, ნუ წარმოუდგენელია, რომ 250000 დოლარად რომ ადამიანსთან გაყიდო, გააკეთოთ სააქციო პაკეტის, ამის უნარი არ ქონდეს, ხო? ეს ხო შეუძლებელია. მიგვდით, ხო რა შეასაქმე. ამიტომ თამასა ცოტა მაღლიდან მაღალი ავიღოთ. მე ვფიქრობ, ამისთვის ჩვენ ყველანი ვართ მზად და საერთოდ ეს კომპანია და ეს პროდუქტი ამის საშუალებას გვაძლევს და რატომ არ უნდა გამიტარდეთ, რატომ უნდა დავრჩეთ შაბლონურ რაღაცა 7 ნაბიჯზე, თქვა, შაბლონურ ნაბიჯებზე რატო დავრჩეთ, როცა ჩვენ შეგვიძლია მეტი ვისწავლოთ და მეტი გავაკეთოთ. ამიტომაც მე აი იმას ვაკეთებ ყოველ ტრენინგზე და მინდა რომ ეს იცოდეთ, რას ვაკეთებ ჩვენ. ამიტომ ჩვენი ამოცანა მეგობრებო ყველგან არის ინდივიდუალური მიდგომა. მე ჩემ მიზნებთანაც ინდივიდუალური მიდგომა მაქვს. და რისთვის არის ეს საჭირო? იმისთვის არის საჭირო, რომ ჩვენ მიზანს მივაღწიოთ და ეფექტურად მივაღწიოთ. დროში მოვიგოთ, ენერგია ნაკლები დავხარჯოთ, დრო ნაკლები დავხარჯოთ და მიზანს მივაღწიოთ.
აი ეს არის ეფექტური მუშაობის შედეგი. ამას ქვია ეფექტური მუშაობა. ექსტრა ეფექტური შედეგი. აი ამას ქვია. უბრალოდ ჩვენ აქამდე უნდა მივიდეთ, ვისწავლოთ ეს ხუმ. ამიტომაც ჩვენ როდესაც მუშაობას ვიწყებთ და როდესაც გეგმავთ ჩვენ მიზანს, ასე ვთქვათ, ხო, გეგმას ვაკეთებთ, ჩვენ უნდა სტრატეგია გქონდეს შემუშავებული. სტრატეგიას რო შეიმუშავებ და ზუსტად იცი ამ გზაზე როგორ მიდიხარ, რა გზაზე დგეხარ, მიზნები რეალობად როგორ აქციო და ეს ყველაფერი ჩამონათვალი ხო რა ჩვენ ამ კითხებზე უნდა უპასუხოთ. როცა ეს ამ ყველაფერში შენ დარწმუნებული ხარ, შენ აბსოლუტურად თავისუფალი ხარ ყოველგვარი კომპლექსებისაგან და ყოველგვარი შიშებისაგან, რომ უარს მიიღებ, რომც მიიღო უარი არ ჩათვლი არაფრად. ასე ჩვენ მაგალითად არის პროცენტი ჩვენს კომპანიაში და საქართველოში კონკრეტულად, რომელიც ზუსტად აი ესე მუშაობს ამ მეთოდებით და ამიტომაც თავისუფლებიც არიან, ბედნიერებიც არიან და წარმატების შეგრძნებაც აქვთ, თავიანთი წარმატების, ხო? ესე იგი, თუ ჩვენ მარშრუტის მოძებნის უნარი გვაქვს, ამ გზაზე როგორ ვიაროთ, რა დროში ვიაროთ, რა ენერგია ვხარჯოთ, თუ ეს ყველაფერი გვაქვს, ესე იგი ჩვენ ბევრი რამ შეგვიძლია, ხო? მოდით ახლა ჩვენ ეს ტრენინგი ადრე აზერბაიჯანში ჩავატარე და მინდა რომ ეხლა თქვენთანაც გავიარო ეს საკითხები. ადამიანების სხვადასხვა კატეგორიები არსებობს. რას ნიშნავს ადამიანთა კატეგორია? რა არის ეს სხვადასხვა ადამიანი? იმიტომ რომ ყველა ადამიანს აქვს თავისი мотивация, ყველა ადამიანს თავის სიჩქარე აქვს, ყველა ადამიანს თავის ხასიათი და უნარები აქვს, ხო? ნუ შეუძლებელია რომ ყველა ერთმანეთს გავდეს. რამდენიერი ადამიანიც არის, იმდენიერია აი ეს ხასიათებიც და უნარებიც და ყველაფერიც, ხო? იცით თქვენ რომ არსებობს ესეთი სტატისტიკა ბიზნეს მიღწევისა. ადამიანები, რომლებიც გარკვეულ დროში, დაგეგმილ დროში, დაგეგმილ მიზანთან თავის დროზე მიდიან და წეღან მახსენე სიტყვა ექსტრა ეფექტურობით მიდიან, ექსტრა ეფექტური შედეგით მიდიან, ხო? აი ასეთი ადამიანები თურმე ზოგადად საზოგადოებაში არის ძალიან პატარა პროცენტი. ეხლა თქვენ მიხვდებით მე ამას რატო ყვები და რატო გეუბნებით. აი მაგალითად პატარა პროცენტი რას ნიშნავს? ეხლა აი მაგალითად არიან ადამიანები, რომლებსაც მაგალითი მომყავს მხოლოდ და თქვათ ჩვენი მიზანი, ჩვენი არა, ნუ ვიღაცის მიზანი არის, ერთ-ერთი ადამიანის არის მიზანი 100 ევროა. ვთქვათ, უნდა რომ ერთ თვეში, ან სამ თვეში, ან ნახევარ წელიწადში, არ ვიცი, არიან ხო ესეთი ადამიანები, გეგმავენ თავის მიზანში 100 ევრო მოგებას. Ну, ახლა შეიძლება ეს 100 ევრო არ იყოს და იყოს, ვთქვათ, რაღაცა სხვა მიზანი, მაგრამ მოდით ფულთან გადავიტანოთ, ფულზე გავაიგივოთ, იმიტომ რომ კარგად ჩანს აქ. ფულთან დაკავშირებით, როცა აკეთებ ამას, ძალიან კარგად ჩანს, რაზე არის საუბარი. ნახეთ, ადამიანი, რომელიც მიზანიც 100 ევროა მოგება. Ну, რაკას ახლა 100 ევრო უნდა? მეც ვერ ხედავს. ამას პიროვნებას კი არ ვაყენებ შეურაცხყოფას, უბრალოდ ამას ქვია დაბალი დონის თვისებების ადამიანია. ეს ადამიანი მეც ასე ვთქვათ, შაბლონურად ვთქვათ, მეც ვერ ხედავს. 100 ევროს ხედავს, მეც ვერ ხედავს. არის საშუალო დონის ადამიანი, რომელიც მაგალითად 2000 ევროს გეგმავს. უკვე კაია, თუმცა საშუალო დონეთ ითვლება 2000 ევრო. ხო? ნუ შეიძლება 2000 ევრო დაგეგმო წლის ბოლოსთვის, კარგია, ხო? მოგება ან შემოსავალი. ხო? შეიძლება ხელფასი დაგეგმო ადამიანმა და ისე ისწავლო და ისე განვითარდა, რომ ძალიან მაგარი სამსახური იშოვა და 2000 ევრო ხელფასი ქონდეს დაყენებული და რომ შეხვალ, ვთქვათ, ორგანიზაციაში გასაუბრებაზე და შეგეკითხებიან, რომ აი რა ღირს თქვენი, აი ეს თქვენი შრომა რა ღირს, ხო, ვთქვათ. რისთვისაც შენ იმ სამსახურში მიგიღონდა, შენ ზუსტად იცი, რომ ეს შენი შრომა, რომელიც იქ უნდა გაწიო, ღირს 2000 ევრო. დაასახელებ ამ თანხას. შენ თვითონ დაადებ ფასი შენს საქმიანობას, ხო? საქმიანობას გააჩნია, მაგრამ ხო არის არა ესე მაგალითად ტრენინგები ვირს ასე 2000 ევრო დღეს და 4000 ევრო კოუჩინგები, რომელიც ჩვენ გავიარეთ. უკაცრავად. მიხვდით, ხო? ეხლა და არის ძალიან მაღალი დონის, ასე ვთქვათ, ექსტრაორდინალური დონე. რომელსაც თქვა გეგმაში აქვს უფრო მეტი იყო თანხა იქ დაწერილი, მაგრამ მე 10000 დავწერე. 10000 ევრო კარგი მიზანია ასეთი მაღალი დონის ადამიანისთვის და თქვა ვიღაცა გეგმავს 10000 ევროს. აი, სწორედაც სტატისტიკური მაჩვენებელი, რომელიც გვიჩვენებს, რომ სულ 4%-ია ადამიანებისა, რომელიც ან ექსტრა ეფექტური შედეგებით, ექსტრაორდინარულ შედეგებს აღწევენ. აი ესეთი ეფექტური ქმედებებით. ეს სულ 4% არის.
თუმცა ჩვენ რომ ეხა ეს ჩამონათვალი გავიაროთ, ეს 4% ვინ არის და რას აკეთებს, გაგიკვირდებათ იცით, არაფერი რთული ამაში არ არის და იტყვი რომ ეს ხომ შემიძლია რომ ეს გავაკეთო. აი ეხლა მოდით გავიაროთ. რა თქმა უნდა ჩვენ თამასას ვიღებთ მაღლიდან, ჩვენ არ ვლაპარაკობთ 100 ევროიან მიზნებზე, არ ვლაპარაკებთ ეხლა, არც 2000-ზე და ავიღოთ მოდით მაქსიმუმი, ხო? ვინ არიან ეს ადამიანები? როგორები არიან? როგორ გამოიყურებენ? გამოიყურებიან? როგორ აზროვნებენ? ხო საინტერესოა რა? ადამიანი რომელიც თავის მიზნებში წერს 10000 ევრო მინდა შემოსავალი თქვა 6 თვეში. ან წლის ბოლოს. ესე იგი, ვინ არის ეს ადამიანები? ვინ არის ეს? ესეთი 4% ვინ არის? ეს არის ადამიანი, რომელსაც აქ უნარები მაღალ დონეზე აწარმოოს საქმე. მოლაპარაკება აწარმოოს ამ მაღალ დონეზე. ეს და მიაღწიოს უმაღლეს შედეგს. ესე იგი, ის იმ მოლაპარაკებაზე როგორ მიდის? ის მიდის მოლაპარაკებაზე, რომ აუცილებლად მაქსიმუმს უნდა მიაღწიოს. აი ახლა მე ამ კაც შევხვდები, ხო? ხო და ის არა ქვია. მოველაპარაკები და ნახო დავიწყებ ჯერ 2000 ვიტყვი, მე ამას ვიტყვი, მე მეც ვიტყვი, ხა მოდი დავიღოთ, გადავიტანოთ ჩვენი კომპანიის ჭერილში, ხო, ჩვენას ვაკეთებთ ინვესტიციების მოზიდვას. ეს უბრალოდ მაგალითია, მეგობრებო, ზოგადი მაგალითი ყველაფერზე შეიძლება წარმოედგინოთ. შეგიძლია წარმოედგინოთ თქვენ სამსახურებში რა ხდება და შეგიძლია პირდაპირ ჩვენ ბიზნესზე გავიაროთ, ხო, ეს პრაქტიკა. მაგალითად მივიხარ მოლაპარაკებაზე და ფიქრობ მარტო იმაზე, რომ მაქსიმუმით უნდა წამოხვიდე იქიდან, ხო? მაქსიმუმ მოლაპარაკებით. ესე იგი, ეს ესეთი ადამიანები არიან, აი ეს 4% ვინ არიან? დაისახა მიზანი, გაითვალისწინა ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი წინასწარ მოლაპარაკებით გათვალისწინებით არის და ზუსტადაც მოლაპარაკებაზე წავიდა მაქსიმუმისთვის. ეს არის ადამიანი, რომელიც თვითონ რამდენადაც ასე აზროვნებს, ზუსტადაც იზიდავს ასეთ ადამიანებს. თვითონ ხო ასე აზროვნებს? ნახო დაგეგმა 10000 ევრო თავისთვის არა შემოსავალი. ის თუ ასე აზროვნებს, ნუ თუ შეიძლება რომ სხვა ვისაც ესაუბრებან, რა თქმა უნდა გამოიკვლია ვინც არის, რაც არის და ვის ელაპარაკება, ეს არ არის, ხო, რომ დაბალი დონის ან საშუალო დონის ადამიანთან მიხვიდე და 10000 ევროები დაუგეგმო, ან ინვესტიცია და ან რამე. რა თქმა უნდა ეს არის შეცდომა. მე უბრალოდ ვიღებ მაღალი ლაქშერი დონის საზოგადოებას, რომელთანაც შეიძლება ამის მიღწევა, ხო? თავარია შე როგორ აზროვნებ, ეს არის თავარი, ხო? სწორი გათვლებით და პროფესიონალიზმის ხარჯზე. რა თქმა უნდა, გათვლები ყველაფერი გაკეთა ამ ადამიანმა, აი 4%-ში ვინც არის და პროფესიონალიზმის ხარჯზე ხდება ეს. არ არსებობს რა არ კონდეს ცოდნა, პროფესიონალიზმი, კომპეტენტურობა არ კონდეს და შენ მიდიოდე მოლაპარაკებაზე და 10000 კი არა, $250 პაკეტს ვერ გააკეთე. გამიგეთ რა შეესაბამება? ამიტომ არის ასეთი ფორმულა ჩამოყალიბდება, რომ პიროვნებას რომ მიუმაი, პიროვნება, ჩამოყალიბებული პიროვნება, რომელიც აზროვნებს მაღალ დონეზე, მაღალ დონის აზროვნებაზე ალაპარაკი, მას მიუმატოთ პროფესიონალიზმი და იზღებულობ შედეგს. აი ვინ შეიძლება იყოს ეს ადამიანი და როგორი შეიძლება იყოს ეს ადამიანი? აბა მოდით კიდე სიღრმეში გადავიდეთ და გავარკვიოთ, ვინ არის ეს ადამიანი, როგორია ეს, როგორ გამოიყურება, რა ფერისაა, ხო? ხო საინტერესოა. ნახეთ, ასეთ ადამიანებს აქვს ხარისხობრივი მაჩვენებელი. აი, რა ხარისხშიც ეს ადამიანი წარმოდგება საზოგადოებაში, ეს არის ადამიანი, რომელიც ყველას მოსწონს. რა თქმა უნდა, ხა გარეგნობაზე არ ელაპარაკი, თუმცა ასეთი ადამიანები, ძლიერი ადამიანები, ძლიერი სულის ადამიანები, შინაგანად კეთილები და ნუ ასე მდიდარი სულის პატრონები და ასე შემდეგ, ისე ლამაზად გამოიყურებიან ზოგადად, გარეგნობაზეც ასეა, ხო? აი, ნახეთ, ასეთი ადამიანები მოსწონს ინვესტორებს. ადამიანი როცა გისმეს და შენ ასეთ დონეზე გადასემ ინფორმაციას, კომპეტენტურობა გაქვს, ზუსტად ზუსტი გათვლებით მიხვედი, ზუსტად იცი სადა ხარ და რაზე საუბრობ, ხო? იცი ვის ელაპარაკები უკვე, ხო? რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანი მოსაწონია ინვესტორები, ექსპერტებს მოსწონთ, ორგანიზაციის ხელმძღვანელებს მოსწონთ. აი აიღეთ ნებისმიერი პროფესია, თქვენ რა პროფესიებსაც ხართ, ხო? მე არ ვიცი ახლა სხვადასხვა, ან დაი 27 ადამიანია, ყველას თავის პროფესია აქვს, ზოგი ექიმია, ზოგი მასწავლებელია, ზოგი, რა ვიცი, დისტრიბუტერია, ზოგი ფერმერია, ზოგი დიპლომატია, ზოგი სხვადასხვა. ხო, აი წარმოიდგინეთ ახლა თქვენ საზოგადოებაში თქვენი თავი წარმოიდგინეთ. როგორი ადამიანები მოსწონთ? ესე იგი, იმ 4%-ში შეიძლება გახვიდეთ. კარგად დააკვირდით, აბა ნახეთ. ესე იგი, ესეთი ადამიანები ხარისხობრივი მაჩვენებლებით ისე გამოიყურებიან და, ну, ზოგადად ვიზახი გამოიყურებიან, რომ ისინი მოსაწონები არიან ხელმძღვანელობისგანაც, ინვესტორებისგანაც, პარტნიორებისგანაც, გამიგეთ, მაღალ სტანდარტებს ფლობენ. რაში? მაღალი სტანდარტები მათ რაში აქვს?
ნახეთ წერან თქვით. მათი მოქმედებები, მათი დაგეგმარება, სტრატეგია, ბიზნეს გარემო, რომელიც ისაც თვითონ ქმნიან. კეთილდღეობის გზა, რომელიც მათ აირჩიეს, ზუსტად იცი არა გზაზე დგანა, ხო? პროფესიონალური ცოდნა მიიღეს. ნახეთ რა ხარისხის მაჩვენებლებია. გარემოც ამჩნევს ამ ადამიანებს, რომ ესენი სხვა დონეზე არიან. და ეს არიან ადამიანები, რაღაცას რო იტყვიან, აი ესე რომ ვთქვა, პირდაპირ მათ ნათქვამს წყალი არ გაუვა. დამაჯერებლები იმიტომ არიან, რომ ეს ყველაფერი ახასიათებს ამ ადამიანებს. და რა გააკეთა ამ ადამიანმა, ამ 4%-დან ერთ-ერთმა წარმომადგენელმა, რა გააკეთა? მან მოიზიდა გამარჯვება და მიაღწია მიზანს. მიხვდით, აი ძალიან ხშირად იყო ხოლმე ხა ჩემ გამოცდილებაში, დიდი ჯგუფი მყავდა წინა კომპანიაში. მაშინაც დიდი ჯგუფი იყო, მაგრამ ეხლა დიდი ჯგუფია, მაგრამ მაშინ უფრო აქტიურად იყო ხალხი ჩართული მუშაობაში. ეხლა ამ 20%-დან ჩვენ ვინც ვართ, უფრო ნაკლები პროცენტი ვართ, ვინც ბიზნესზე ვმუშაობთ. და იმ სადისტრიბუციო კომპანია იყო პროდუქტის და იქ უფრო ბევრი იყო მომუშავე, ასე ვთქვათ. ყოველას უხაროდა ეს პროდუქტის ყიდვა-გაყიდვა და ასე შემდეგ. და აი ძალიან ხშირად მესმოდა ხოლმე ჩვენი პარტნიორებისაგან. აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებდნენ, მართლა ესე იყო. აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებდნენ ზუსტად, ზუსტად დარეკა, ზუსტად აიღო ტელეფონი, ზუსტად უთხრა, ზუსტად კითხა, აბსოლუტურად შაბლონი, ემოციაც ჰქონდა, გულწრფელობაც, ყველაფერი ჰქონდა. მაგრამ ვერ დააკეთა. და ესე თვეები გადიოდა, ვთქვათ, და ზოგთან ერთი წელიც გავიდა 2-3-ით, მაგრამ რაღაცას ვერ მიაღწია. ჰქონდათ მიზნებში დაიმონდები, ემერალდები, და ასე შემდეგ, ბრილიანტების და იმის კვალიფიკაციები იყო ხოლმე და ეწერათ ეს მიზნებში, მაგრამ ვერ აღწევდნენ და სულ ამბობდნენ ამდენი გავაკეთე და აი ხო ზუსტად ვაკეთებ, რატო არ გამომდის, არ მიმართლებს, მაინც მიდიოდა ამისკენ, რომ ვიღაცას არ მომართლებდა და ასე შემდეგ. სინამდვილეში არის საკითხი, მეგობრებო. შენ ჯერ მაშინ იწყებ წარმატების მოზიდვას, როდესაც შენ თვითონ თვლი, რომ იმ 4%-ში უნდა იყო. მიხდით, აი ნახეთ, დაბალი დონის ადამიან, დაბალ დონეს არ შეურაცხყოფის მით არ ვამბობ, სწორად მიმიხვდით. 100 ევრო მიზანი ითვლება დაბალ დონედ. 2000 ევრო საშუალო დონედ, საშუალო დონედ. და იქ ეწერა 150000 მაღალ დონეზე, მაგრამ მე 10000 ჩავწერე. ჩვენ პირობებში საქართველოში მოდით იყოს 10000. 100000 და 150000 ითვლება ყველაზე მაღალ დონედ, რომელიც სულ 4%-ია. მაგრამ მოდით ცოტა 10000 ვიტყვი. 25000, 15000, 50000, 10000 ვთქვათ, 10000-დან ზევით. აი ესე ვთქვათ, ხო? მიზანი 10000-დან ზევით ვისაც აქ. თუ ადამიანი თავის თავს უკვე თვლის აი ამ დონეზე, რომ მას შეუძლია გააკეთოს და მოიზიდოს აი ესეთი კატეგორიის ინვესტიციები, ხო? ესე იგი, ის თუ თვლის ამას, მას მეტი აქვს მოთხოვნები, ხო? მისი მოქმედებები უნდა იყოს შესაბამისობაში. მისი მოქმედებების შესაბამისობაში, დაგეგმარება უნდა იყოს შესაბამისობაში, სტრატეგია უნდა ქონდეს ისეთი, რომ აი გაარღვევდეს ყველაფერს, ხო? ბიზნეს გარემოს თვითონ უნდა ქმნიდეს ისეთ გარემოს, რომ იმ გარემოში 100%-იანი გამოვიდეს გამარჯვებული, ხო? კეთილდღეობის გზა აქვს შერჩეული, აუცილებლად და ზუსტად იცის, რომ კეთილდღეობის გზაზე დგას, ხო? პროფესიონალური ცოდნა მიიღო. ერთი არის რომ მიზნებიც გვინდა, ფულიც გვინდა, 10000-ების დაგეგმეთ და 100000-ების, მაგრამ რატომღაც პროფესიონალურ ცოდნას არ ვეუფლებით, რატომ? აი მე თქვენ რომ მინდა რომ ტრენინგები ჩაგიტაროთ, ზუსტად ეს მინდა რომ მოგცეთ. მეც ამისკენ მივდივარ. ძალიან მინდა რომ პროფესიონალურ დონეზე დავსახოთ მიზნები. პროფესიონალურ დონეზე დავპატიჟოთ. პროფესიონალურ დონეზე ჩავატაროთ პრეზენტაცია. მიმიხვდით? ამიტომ მე არ მინდა შაბლონური ტრენინგები, მე მინდა მეტი მოგცეთ და მეტი მივიღო მეც. მე მივიღო მეტი ცოდნა, რომ მე მოგცეთ თქვენ. გამიგეთ, ეცადეთ, რომ მაქსიმუმი მიიღოთ იქიდან, ჩვენ რაზედაც ვმუშაობ. აი ძალიან ეცადეთ, აუცილებლად მიაღწევთ, ხო? აი მე ხა კიდევ გავიარე ორჯერ ეს. რას ნიშნავს ადამიანის ხარისხობრივი მაჩვენებლებით, რომ ამ 4%-ში შენ შეკავ შენი თავი? ჩვენ მეგობრებო, არ შეგვეფერება სხვანაირი პოზიცია. ჩვენ ისეთ კომპანიაში ვმუშაობ და ისეთ პროდუქტზე ვმუშაობ, ჩვენ სხვა პოზიციები არ შეგვეფერება და აი ეს უნდა იცოდეთ აუცილებლად, კარგით? ხო, აი და ასეთი მარტივი სიტყვითო თქვა, გარემოცო ამჩნევს მის ასეთ ცვლილებებს, ადამიანი აშკარად სხვანაირია, ხო? აშკარად ხედავი რომ გაიზარდა.
თვალსა და ხელშუა იზრდები ადამიანი, ხო? და მის ნათქვამს წყალი არ გაუვაო. ესე რას ნიშნავს, რომ შენ როლავ შეიძლება ვიღაცამ ინვესტიცია არ გააკეთოს, მაგრამ 100% დაგიჯერა, რომ ეს ძალიან მაგარი ინვესტიციაა, რომ ეს არის მაგარი პაკეტი, რომ ეს აქციები მოგიტანს დიდ შემოსავალს. მან შეიძლება არ გააკეთა ეს ინვესტიცია რაღაც მიზეზების გამო. იყო ესეთი შემთხვევები, ადამიანი მზად იყო, თქვა 50000 გადაეხადა სააქციო პაკეტში და წავიდა ჩინეთის რაღაცა გამოფენაზე და რაღაცა სისულელე ინოვაციაში ჩადო ფული. დებით. არი, ხდება ეგეთი რაღაცაც. იგი მას აღნიშნავს, რომ ჩვენ არაპროფესიონალურად ვიმუშავეთ. არა. გამიგეს მისი არჩევანი იყო და მე ძალიან ბევრი ინანა. ასეთმა ადამიანმა. ინანა, იმიტომ რომ სტულად გადაყარა ფული და არაფერი მან არ მოუტანა, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ შენ ნათქვამს წყალი არ გაუვა, ის დარწმუნებულია, რომ ჩვენ რაზედაც ვილაპარაკეთ, ჩვენ რაც შევთავაზეთ, ეს იციან, რომ ეს 100%-იანი იქნება. ვიღაცა რაღაცა პრიორიტეტი აქვს, სხვა თქვა, დღეს ბინა იყიდა და თქვა, აქციებს ვერ დაელოდება, იმიტომ რომ მას დღეს ეს ბინა ჭირდება, არა აქ წერი და უნდა იცხოვროს. და იმანეს თანხა თქვა არჩადო, მაგრამ იმას ეს ტრინში დარჩა, რომ ჩვენ სიტყვა წყალი არ გაუვა და ჩვენ რაც შევთავაზეთ, ეს იყო 100%-ით. და ვიყურებენ შორიდან და გვათვალიერებენ, საით მივდივართ, როგორა ვართ, რას ვახცევთ და წარმოიდგინეთ ეს განაღდება რო იქნება ან ბირჟაზე რო გავყიდით ამ აქციებს, ან რაღაც პირველ შემოსავალს დიდ, ხა პირველ შემოსავალი არ იქნება ჩვენთვის ეგ, მაგრამ აი დიდ მოგებას, დიდ დივიდენდს თუ დიდ ბირჟაზე გადაყიდვის შემთხვევაში დიდ პროცენტს რო მივიღებთ, აი საოცრება იქნება. თქვენ ვერ წარმოიდგინეთ უამრავი ადამიანი რას ინანულში დარჩება, ვინც თქვათ ეს ნაბიჯი არ გადადგა. Ну, ესე იქნება. დაწმუნებული ვარ მე, ხო? აი ესეთი ადამიანი, ეს ადამიანები ესე გამოიყურებიან. აი ეს 4%, რომელიც აღწევს ყველაფერს, ხო? ხო, მათი идеოლოგია მოსწონს ინვესტორებს. ამ ადამიანებს ესეთი идеოლოგია, ჩვენი идеოლოგია რა არის, მეგობრებო? ხო, მოგისმენია ჩვენი идеოლოგია. ჩვენი идеოლოგიით ყველაფერს თავი დავონებო და ყოველ რგვარ ფულზეაც რა ვილაპარაკო, თუმცა არ არსებობს არანაირი ბიზნესი და არანაირი საქმიანობა, მოგების გარაშე ის ბიზნესი არ არის უკვე, ხო? ამიტომ ეს რამდენადაც ბიზნეს პროექტი იყო თავიდანვე და ჩვენს ბიზნეს პროექტში მოვედი და ჩვენს ბიზნეს ვაკეთებთ აქ და ის დივიდენდიც შენი ბიზნესის შემოსავალი იქნება, ჭკვიანურად განხორციელებული ინვესტიცია, რომელიც თქვა 2 წელიწადში, 3 წელიწადში, 5 წელიწადში მოგიტანს მოგებას. ეს ჭკვიანურად განხორციელებული ინვესტიცია არის შენი ბიზნესი. მაინც მოგებით იზომება, მეგობრებო, ხო? აი ნახეთ, ამ ადამიანებს ხანდარი идеოლოგია აქვს. ადამიანი идеოლოგიაა ესეც, როდესაც ფიქრობ, რომ მე დღეს გავიღვარ და ამას, რომ ჩემ შვილებს ბედნიერი მომავალი ქონდეთ, რომ ჯანსაღი გარემო იყოს, რომ პლანეტა გადარჩეს, რომ ის დივიდენდი წლები აცხოვრებს ჩემს თამომავლობას. ეს იცით რა идеოლოგიაა? ასეთი идеოლოგია ძალიან მაღალი ხარისხის ადამიანებს აქვს. და თქვენ რომ ამ კომპანიაში ხართ და თქვენ რომ ხართ ინვესტორები ამ კომპანიაში, თქვენ ხართ ინვესტორები, თქვენ ასეთი идеოლოგია გაქვთ შინაგანი, რა თქმა უნდა, რასაც აშღერებთ და რასაც არ აშღერებთ, ეს ისედაც თქვენი პოზიციებიდან გამომდინარე ესეა. სხვანაირად ინვესტორები ვერ გახდებოდით, არ გახდებოდით. ვინც მიიღო გადაწყვეტილება და ამ კომპანიაში შემოვიდა, ყოველას მაღალი დონის идеოლოგია აქვს, რო იცოდეთ თქვენ. აი ესეთი ადამიანები მოსწონთ ინვესტორებს, კლიენტებს, ადამიანები, ვინც ჩვენ გვისმენს, ჩვენ იმათ მოვწონვართ, მეგობრებო. და არიან კომპეტენტურები. ამიტომაც თქვენ რო შესაბამისობაში იყოთ თქვენ идеოლოგიასთან, თქვენს ინვესტორობასთან, თქვენ კაპიტალთან, რაც გაკეთებული ამ კომპანიაში და აი მომავლის დივიდენდებს თუ კი გაუთანაბრებთ თავს და მიხვდებით თქვენ ვინ ხართ და რა ხართ, ნუ ამ შემთხვევაში კომპეტენტურობა უნდა ესადაგებოდეს თქვენ მდგომარეობას. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ კომპეტენტურები ვიყოთ. ყველაფერში გამიგეთ. აი ეს ყველაფერი რაც მე ახლა ჩამოვთვალე. ეს ადამიანებია, ეს 4%. მოდით და ამ 4%-ში ყველანი ჩვენ შევიდეთ. აი აქ ვართ 26-27 ადამიანი, ხო? აი ეს 26 ადამიანი. ვინ ვართ? ვიყოთ ამ 4%-ში, ხომ შეიძლება? აი ვიფიქროთ, რომ ჩვენ ამ 4%-ში ვართ, ხო? მე ვარ და მე მინდა რომ თქვენ ჩაგთვალოთ, რომ ხართ, ხო? ამიტომ ნახეთ, ამ ადამიანებს აქვთ მიზიდულობის უნარი. მიზიდულობის უნარი აქვს. მიზიდონ ის რაზედაც თვითონ ფიქრობენ, მიზიდონ თავიანთი идеოლოგის ადამიანები, მოიზიდონ ინვესტიციები და მოიზიდონ კეთილდღეობა, მოიზიდონ თავიანთი მიზნები, მიხვდით. აი ამ მიზნის გამარჯვებას თქვენ თვითონ მოიზიდავთ, როდესაც ამ გარემოში ხვდებით. ამ ადამიანებს აქვს მაგნიტიზმი, ქვია ამას. მაგნიტიზმი არის ტერმინი, რომელიც პირდაპირ გამოხატავს მიზიდულობას. ეს ადამიანებს აქვთ შინაგანად და ამიტომაც არის, რომ ეს ადამიანები თვითონ იზიდავენ იმას ყველაფერს, რასაც ესენი გეგმავენ.
ადამიანი, რომელიც გეგმავს მიზანში, არის მაღალი დონის, თუნდაც ავიღოთ 100,000 და 10,000-ია გეგმაში, ხო? თუ კი აი ეს ყველაფერი, რაც მე წავიკითხეს და ახასიათებდეს მას, ამ შემთხვევაში ეს ადამიანი ფლობს მაგნეტიზმს და მას აქვს მიზიდულობის ძალა, რომლითაც ის ამას იზიდავს. აბა როგორ გამოიყურება ეს ადამიანი, მოდით ჩამოვყალიბდეთ და ეს მაგნეტიზმის უნარი რო აქვს, როგორ შეიძლება გამოიყურებოდეს, აი მიგიზიდათ ადამიანმა, ხო? და როგორ რა უნარები აქვთ მათ, როგორები არიან ისინი? აი ხო კარგია რომ ინტერაქტიულად იყოთ ჩართული, ხო? ისინი არიან ყურადღებიანები. აი მარტივად, ნახეთ, ყველანი თქვენ თავში ამას აღმოაჩენთ. ყურადღებიანი, პუნქტუალური, უბრალოა ესეთი ადამიანი, ხო? მოსმენის კულტურა აქვს, ურთიერთობის კულტურა აქვს, უნარები აქვს ურთიერთობის, ხო? ადაპტაციის უნარი აქვს სხვადასხვა გარემოში. იცის სად როგორ მოიქცეს და აქ არის მთელი ჩამონათვალი და ეს უნდა გააკეთონ მეგობრებო, აუდიტორიამ უნდა ეს ყველა ეს სიტყვები, აი თქვენ რაც ახლა მოისმინეთ. 4%-ში ყოფი ადამიანები, ხო? აი ეს მახასიათებლები, მოქმედებები, მისი თვისებები, უნარები, ეს ყველაფერი უნდა თქვენგან მოდიოდეს, აუდიტორია ამბობს. როგორ გამოიყურება ეს ადამიანი, რომელიც მაგნიტიზმს ფლობს უკვე? აი ხა თქვენს წარმოდგენაში ხო ესენი რაღაცნაირად გამოიყურებიან, ცოტა მეგიკარნახეთ. ყურადღებიანია, პუნქტუალურია, უბრალოა, მოსმენის კულტურა აქვს, საუბრის კულტურა აქვს, მოლაპარაკებების უნარები აქვს, ხო? აი ეს ყველაფერი ჩამოწერეთ და ზუმში მე გავცვალოთ აზრები, ხო? ამასთან დაკავშირებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძვირფასება. ასეთი დევიზი არსებობს კოუჩინგში: ადამიანები, რომლებიც ფლობენ მაგნიტიზმის უნარს, აღწევენ ექსტრაორდინალურ შედეგებს. ექსტრაორდინალური შედეგი, მეგობრებო, არამც და არამც, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს, რომ ყველამ აფორმოს მილიონიანი ინვესტიცია, ყველამ აფორმოს 100,000-იანი პაკეტით ადამიანები, ინვესტორები, არაფერ შუაში ეს არის. ექსტრაორდინალური შედეგი არის მაქსიმალურად მაღალი, ვიდრე შენ გაქვს, რაც გაქვს დღეს. მე თავიდანვე გითხარით, რომ მიზანი უნდა იყოს მიღწევადი. რეალური მიღწევადი, ვიღაცისთვის დღეს მიზანი მიღწევადი არის 500,000-იანი ინვესტიციის მოზიდვა, აბსოლუტურად რეალური. ჩემთვის მაგალითად არის აბსოლუტურად რეალური, მუშაობ ჩვენ ამ საკითხებზე, ხო? ვიღაცისთვის არის აბსოლუტურად რეალური 100,000-იანი პაკეტის მოზიდული ინვესტიცია, ვიღაცისთვის რეალური მიზანი შეიძლება იყოს 10,000, ვიღაცისთვის რეალური 5,000, მაგრამ ეს ყველა არის ექსტრაორდინალური შედეგი, მეგობრებო. აი ასეთი ადამიანები, ვინც ამას ფლობს მაგნიტიზმში, ბევრი რაღაც გავაერთიანე, ისინი აი ესეთ შედეგებს აღწევენ, ექსტრაორდინალურ შედეგებს. ექსტრაორდინალური შედეგი უნდა დაგეგმოს ყველა იმ ადამიანმა, რომელსაც კარგათაა გათავისებული ჩვენი კომპანიის მიზნები, კარგათაა გათავისებული რა პროდუქტთან აქვს საქმე, რა მომავალთან, როგორ ხვალინდელ დღესთან და აი უნდა ზუსტად ხვდებოდეთ უკვე თქვენ როგორი ექსტრაორდინალური შედეგი შეგიძლიათ მიაღწიოთ ჩვენი ბიზნესის მეშვეობით. და რა თქმა უნდა ეს მიზანი უნდა იყოს მიღწეული სწრაფად, ეფექტურად, განსაზღვრულ დანიშნულ დროზე. ეს არ უნდა იყოს ცხოვრების ბოლოს. ეს უნდა იყოს იმ დროში, რა დროში ჩვენ გინდა რომ ეს გააკეთო. ეს უნდა იყოს განსაზღვრული. ჩვენ ვიცით რომ მიზანთან დაკავშირებულ გზას აქვს სიჩქარე და აქვს მანძილი. აი ამ მანძილის და სიჩქარის გამოყენება, როგორ გავიარო მანძილი და რა სიჩქარით, ეს არის უკვე ჩვენზე დამოკიდებული და ჩვენს მიზანთან ერთად უნდა დავგეგმოთ, რა დროში, რა მანძილი გვაქვს გასავლელი მიზნამდე, მიმავალ გზაზე, ხო? ეს მე მაქსიმალურზე ვილაპარაკე, ეს იყო ადამიანთა კატეგორია, რომელიც 4%-ში შედის, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი მივეკუთვნებით აი ამ 4%-ს და მინდა რომ ვიგულისხმო ყველანი მანდვარ, ხო? არის მეორე, მაგალითად საშუალო დონის ადამიანები, რომლების მიზანი არის 2000 ევრო. მშვენიერი მიზანია, მეგობრებო. 2000 ევრო გააჩნია, ხა თუ გინდა რომ თვეში გქონდეს 2000 ევრო, ან თქვათ 3 თვის ბოლოს გქონდეს, ან თქვათ 6 თვეში გქონდეს, ან თქვათ დეკემბერში, ხო? ეს ყველაფერი არის თქვენზე დამოკიდებული, როგორც დაგეგმავთ და იყოს თქვათ 2000 ევრო. გასაგებია რომ ეს 2000 ევრო არის ძალიან კარგი მიზანი, თუმცა
ადამიანები, რომლებიც ექსტრა ეფექტურ ქმედებებში არიან და ექსტრაორდინალურ შედეგებს ელოდებიან, მათი ქმედებები არის აბსოლუტურად სხვანაირი, დრო სხვანაირია, სწრაფია, ცეცხლოვანია, ეს გზა არის ძალიან, ასე ვთქვათ, დატვირთული, უამრავი, სხვადასხვა გეგმებით, რომელიც სწრაფად მიიყვანს მიზნამდე, და შედარებით ნაკლებია ტემპი 2000 ევრო, ვისაც აქ დაგეგმილი ტემპი მაინც დაბალია, იმიტომ რომ მიზანია საშუალო. დაბალი არ არის, საშუალოა ტემპი. და თუ გადავალთ, თქვათ, ეხლა 100 ევროზე, ხო? ეხლა ნახეთ, 100 ევრო მიზანი რას აკეთებს? რას აკეთებენ ეს ადამიანები, როგორები არიან? 100 ევრო მეგობრებო, ლარებში რომ გადავიტაროთ, არის 300 ლარი. ფიქრობს ეხლა ადამიანი, 100 ევრო დაგეგმა. რა უჭეს ეხლა ამ მე ძალიან ბევრის გამო მისმენია, მოვიდნენ ჩვენთან, იყიდეს აქციები და 100 ევრო თვეში შესატანი. აი ნახეთ ეს კატეგორია, სულ ვამბობ ხოლმე, სამი კატეგორიაა, ხო, ჩვენთან. სუბთა ინვესტორი, ბიზნესში ვინც მოვიდა და ეს კატეგორია, რომელსაც განმადება უნდა გადაიხადოს და 1000 დოლარიანი პაკეტი აქვს, 100 ევროა გადასახდელი. არა აქვს, მაგრამ კარგი მიზანი დაისახა, რომ მე მოვიზიდავ ინვესტიციებს 100 ევრომდე, ავალ რომ მე ეს 100 ევრო ვიხადო და ძალიან კომფორტულად იხდიან ბევრი. მაგრამ რატომ არ აქვს მათ, ასე ვთქვათ, დიდი გასახანი და დიდი სისწრაფე და დიდი სიჩქარე? იმიტომ რომ 100 ევრო არის თანხა, რომელიც შეიძლება ხელფასზე სახით 300 ლარია სამსახურში ციშოო. ვიღაცამ შეიძლება მართლა იშოვოს 300 ლარიანი სამსახური, სადმე არის 300 ლარიანი სამსახურები და თუნდაც იმიტომ რომ საინვესტიციო პაკეტი გადაიხადოს, ბოლო-ბოლო გაიჭირებს ეს 10 თვე, თუ ერთი წელი და აუცილებლად დაიწყებს სადმე მუშაობას. სადმე, რა ვიცი მე, ოპერატორად, ნიკორას გამყიდვლად, ნუ რა ვიცი, ძალიან ბევრია 300 ლარიანი ადგილები, რომელსაც ბევრი იწურებს, მაგრამ თუ შენი მიზანი არის, რომ შენ საინვესტიციო პაკეტი გადაიხადო, 300 ლარიან სამსახურში შოვის. ან პირიქით მოიზიდავს ინვესტიციებს, თუნდაც იგივე 1000 დოლარიან ინვესტიციებს მოიზიდავს და იმ განმადებებიდან დაუგროვდება 15 დოლარი და 1-5-6 კაცის გაფორმებით და რაღაც ასე ამის მაგვარ 100 დოლარს მიაღწევს. რატომ ითვლება ეს დაბალ დონეთ, ეს დაბალი დონის ადამიანი კი არ არის, მაგრამ დაბალი დონის მიზანია? იმიტომ რომ 100 ევრო მარტივი საშოვნელია ჭალებში, ხო, მართლა მარტივია და მისი ქმედებებიც არის ასეთივე შენელებული, ნელი, ყოველგვარი ცეცხლის გარეშე, ყოველგვარი მოტივაციის გარეშე და გამოუვა, არ გამოუვა და სადმე იშოვის ის 100 ევროს. მიხვდით? აი რითი განსხვავდებიან ადამიანები, ვის როგორი მიზანი აქვს. ამიტომ მიზანი რაც უფრო ძლიერი და დიდი არის, ადამიანების ქმედებები და განვლილი გზა მიზნამდე არის აბსოლუტურად განსხვავდება. მიხვდით? მე წეღან აღვნიშნე, რომ ჩვენი კომპანია არის ძალიან განსხვავებული თავისი იდეოლოგიით, ასე ვთქვათ, და არის ძალიან მაღალი სტანდარტების. ეს კომპანია მაღალი სტანდარტებისა. გინდა ისე ვთქვათ, გინდა ასე ვთქვათ, დუბლიკაციის ტრენინგებს კი ფთავაზობენ და აგე ბატონო, მაგრამ კომერციალსკაი ბესედა და ასე შემდეგ, ხო, ამას ფთავაზობენ, 250-იან პაკეტებსაც ფთავაზობენ, მაგრამ გინდაც სრულიად ელემენტარული რაღაც გვასწავლონ ტელეფონზე დარეკვა და ასე შემდეგ, რაც არ უნდა ვთქვათ, მაინც მაღალი სტანდარტების კომპანიაში ვართ ჩვენ. გამიგეთ, ადამიანები, რომლებიც ვართ აი ამ კომპანიაში, ინვესტორები, ვინც ვართ, გნებავთ პატარა ინვესტიციით და გნებავთ დიდი ინვესტიციით, ფაქტია, რომ მაინც მაღალ სტანდარტებზე ვფიქრობთ ჩვენ. და მე დარწმუნებული ვარ, ყველა ასე ფიქრობს. ჩვენ მოთხოვნები სხვა გვაქვს, ჩვენ მაღალი სტანდარტების მოთხოვნები გვაქვს და პირადად მე და ჩემს, ასე ვთქვათ, ლიდერებს მაღალი სტანდარტების მოთხოვნები გვაქვს და ამიტომ, ასე ვთქვათ, მაინც 20%-ში გავა 80 ვიდრე 80%-ს აქვს, 80% ყველა დანარჩენი, რაც არის თქვათ მასში, რა ქვია, კომპანიაში, ხო? ამიტომ ჩვენ რამდენადაც სტანდარტების მაღალი გვაქვს, კომპანიასაც მაღალი სტანდარტების მოთხოვნები აქვს და ასე შემდეგ, ჩვენ უნდა გამოვიმუშაოთ ეს მაღალი სტანდარტები, თუ არა გვაქვს, აუცილებლად უნდა ვიშრომოთ ამის გამომუშავებაზე. გამიგეთ? და პირველ რიგში ჩვენ უნდა გავარკვიოთ, რა არის ეს სტანდარტები. თუ ჩვენ გავერკვევით, რა სტანდარტებზია ლაპარაკი, ხო? უფრო მარტივად შევძლებთ, რომ გადავიდეთ სხვა ეტაპზე. თუ არადა ვერ გადავალთ. ამიტომ პირველ რიგში გავარკვიოთ, ჩვენ რა სტანდარტებზე ვლაპარაკობთ, მეგობრებო, ხო? ჩვენ დღეს ტრენინგებზე ვსწავლობთ არა იმიტომ, რომ უბრალოდ ტრენინგი ჩავატაროთ, მე წერან თქვი ესა და კიდე მინდა გამიმეორო. ამას ვაკეთებ მე იმისათვის და არა მარტო მე, ამას მთელი გუნდი ვაკეთებთ ახლა ამ წუთში, ხო, აქტიურად პრეზენტაციებს ვაკეთებთ. აგერ დავითის ჩართვები ქონდა, ოთხშაბათს არაჩვეულებრივი ჩართვა იყო, ძალიან გული დამწყარო, უმრავლესობა არ ეყავით.
არაჩვეულებრივი ვებინარი ჩაატარა ისეთ მწვავე საკითხებზე და ისეთ კითხვებზე, რომლის კითხვებზე პასუხი ძალიან ბევრს არ გაქვთ. მე მაქვს ზუმის ჩანაწერი, არ არის პრობლემა, გამოგიგზავნით, მაგრამ კარგი იყო რომ ყოფილიყავით. ხო, ძალიან კარგი იქნებოდა და რას ვამბობ მე ამას, სულ ვცდილობთ რომ ჩვენ მაღალ სტანდარტებზე ვიფიქროთ. გამოვიმუშავოთ ეს მაღალი სტანდარტები და ჩვენი აზროვნებაც იმ 4%-ში გადავა, სადაც ასე ვთქვათ, მაღალი დონის დაგეგმარება ხდება და სადაც მაღალი დონის საზოგადოებასთან მაღალი ინვესტიციებია ლაპარაკი. აი თუ გვინდა რომ ამ დონეზე გადავიდეთ, რა თქმა უნდა, ეს სტანდარტები უნდა ვისწავლოთ. გადავიდეთ ამაზე, ხო? კი ბატონო. ეხლა მე მინდა ცოტა კიდე დაგელაპარაკოთ ერთ საკითხზე, რომელიც ეხება ზოგადად ჩვენს წარმატებებს. ნახეთ, ჩვენ მიზნებს იმიტომ ვისახავთ, რომ წარმატება მივიღოთ, ხომ ასეა? და ზოგადად სიტყვა წარმატება, როგორც ასეთი, ხანდახან შინ არს არის ხოლმე მოკლებული, როცა ადამიანს ეკითხები, მე მინდა ვიყო წარმატებული. გამიგეთ? აი ხო, გაგიგიათ, მე ხშირად გამიგია ადამიანს უფხავ შემთხვევით. მოკითხო შენი მიზანი რა არის, გეტყვის, მე მინდა ვიყო წარმატებული. თქვენ როგორ ფიქრობთ, მე მინდა ვიყო წარმატებული, რამეს გვეუბნება? უფლება აქვს ადამიანს, რომ წარმატებული იყოს. თქმის უფლებაც აქვს და რა თქმა უნდა, ამის უფლება აქვს, რომ იყოს წარმატებული. მაგრამ აბსოლუტურად გაუკვეველი და გაუგებარი არის მინდა ვიყო წარმატებული, რას ნიშნავს? ეს არის აბსოლუტურად ზოგადი. რაღაცა იდეას უფრო გავს, ხო? მინდა ვიყო წარმატებული, რაღაც იდეა აქვს, რა წარმატება უნდა ცხოვრებაში. მაგრამ როგორ უნდა მიხვდები მის წარმატებაში, რა იგულისხმება? ხა რატომ წამოვწიე მე ეს სიტყვა და ეს თემა? იმიტომ რომ ზოგადად მიზნების მიღწევა წარმატებასთან ასოცირდება. მივაღწიე მიზანს, ესე იგი მე წარმატებული გავხდი. თქვენ იცით რომ ადამიანები, რომლებიც მიზანს აღწევენ, ისინი ყოველთვის წარმატებულები არ არიან. მიზნის მიღწევა არ არის წარმატება ამ პირიქით. და ყოველთვის წარმატება არ არის მიზნის მიღწევა. იმიტომ რომ ხანდახან კონკრეტული მიზნის გადაწყვეტ, მიზნის მიღწევა კონკრეტული მიზანი მაქვს, ნუ რაღაც თქვათ, ხო? პრობლემების გადაწყვეტას გავს. შეიძლება იმ ადამიანმა პრობლემა მოაგვარა და მიზანს მიაღწია, ისიც მიზანი იყო. იმ ეტაპისთვის იყო მიზანი. გამიგეთ? პრობლემების გადაწყვეტა კიდე წარმატება არ არის. გამიგეთ რა შეესაბამება? შეიძლება ადამიანი ფიქრობდეს ბანკებთან ურთიერთობა მოაგვაროს, დაგეგმა, მოაგვარა ყველაფერი. პრობლემები ჰქონდა და მოაგვარა. გაიმარჯვა. ძალიან ბევრმა გაიმარჯვა ბანკებთან დაკავშირებით. საშინელი სიტუაციები იყო და რაღაც რაღაცებიდან ასე ვთქვათ, ჭარბში გამოძრა ეს ხალხი ცოტა მაინც. ვიღაცები გამოძრა, ვიღაცა უფრო ჩაიძირა, ხო? ახლა იმ ადამიანმა რა უნდა თქვას? წარმატებულია? მიზანს კი მიაღწია, მაგრამ წარმატებულად ითვლება? რა თქმა უნდა, არა. რაღაცა პრობლემები მოიხსნა ცხოვრებაში, მაგრამ ეს ხომ წარმატება არ არის. ან მაგალითად ავიღოთ, ადამიანს რაღაც აწუხებს, ნუ აი რაღაცა მოთხოვნილებების დაკმაყოფილება უნდა. ნუ შეიძლება იყოს ეს დასვენება, შეიძლება იყოს სიყვარული, შეიძლება იყოს, ნუ რაღაცა უამრავ მოთხოვნილებები აქვს ადამიანს, ხო? აი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას და დაკავშირებით დასახა მიზანი. ხო, მე რაღაცას მინდა მივაღწიო, ნუ რაღაცას, ხო? თქვენ იცით, რომ არანაირი კავშირი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას წარმატებასთან არ აქვს. კავშირი საერთოდ არ აქვს. ეხლა ჩვენ რისი გაგება გვინდა? ადამიანს, როდესაც აქვს წარმატების შეგრძნება შინაგანად, სრულყოფილია იმ შემთხვევაში, მიზანს რო აღწევს და წარმატების შეგრძნებაც რო აქვს. აი აქ მოდის სრულყოფილება, აქ არის ადამიანი ბედნიერი. აქ გრძნობს, რომ მიზანსაც მიაღწია და წარმატებაც მიიღო. ამიტომ აი ამ საკითხების ერთმანეთში არევა საჭირო არ არის. ჩვენი მიზნები არის უამრავნაირი, მაგრამ არის მიზნები წარმატებაზე რომ მუშაობს და არის მიზნები, რომელიც რეალურია, შესრულებადია და ოცნების დონეზე არ არის და რეალობაში გადმოგვაქვს და ვაკეთებთ, ის მიზნები უნდა შესრულდეს. და ზოგადად საერთოდ ცხოვრებაში, როგორც მე არა ვარ ახლა პატარა, თქვათ 56 წელს ვხდები, რაღაცა მეც მინახავს, მაგრამ რაც მსმენია ტრენინგებზე და კოუჩებისგან და ასე შემდეგ, 100%-იანი წარმატებული ადამიანი არ არსებობს. იმიტომ რომ ყოველთვის აქ ადამიანს ცხოვრებაში გარდა იმ რაღაც წარმატებას, რაღაცა ნაწილში აღწევს, ყოველთვის აქ მიმდინარე რაღაცა, ან პრობლემა, ან რაღაცა აქვს ისეთი, რომელიც სრულფასოვან 100%-იან წარმატებაზე ვერ, ასე ვთქვათ, ვერ ასახავს წარმატებაში ამას. გამიგეთ? აი მაგალითად, რატომ უსმებ თხას ჩვენ, რომ მიზნის მიღწევა არ არის ყოველთვის წარმატება, ხო? პრობლემების გადაწყვეტა წარმატება არ არის, თუმცა გადაწყდა პრობლემა, ხო? თქვა ფინანსური რაღაცა ეს ჩატარდა,
რა ქვია, რაიმე ფინანსური ოპერაცია გააკეთა ადამიანმა, ან რაღაცა შეიძინა, რაღაცა ფინანსური წარმატება, კაპიტალი აქვს რაღაცა, აი თუნდაც ჩვენი აქციების სახით, ხო? არანაირი კავშირი არ აქვს, ის არის უბრალოდ კაპიტალი. აი ჩვენ რო შევიძინეთ, თქვა პაკეტები, მე ვერ ვიტყვი, თქვა ეს პაკეტების შეძენა და თქვა მაგ 2 მილიონი აქცია სიტყვაზე, ხო? ეს არის უდიდესი წარმატება დღეს ჩემთვის. ეს არის ფინანსური ნაწილი, რომელიც რაღაცისთვის მაგ განსაზღვრული. ეს არ ნიშნავს, რომ წარმატება მოაქვს ამას. ჯერ ამ ეტაპზე ასე ვარ, ხო? ან იახტა იყიდა ადამიანმა, იყიდა იახტა და მორჩა, არაფერს ვარ შეწარმატებას არ არის. ან მაგალითად პრესტიჟული განათლება მიიღო. პრესტიჟული განათლება შეიძლება მიიღო კმაყოფილი მშობელიც და თვითონაც, თქვა ადამიანმა მიიღო ძალიან მაგარ უნივერსიტეტში, მაგრამ ის თავისი განათლება თუ წარმატებისათვის ვერ გამოიყენა, რა თქმა უნდა, ის უკვე წარმატებათ აღარ ითვლება. გამიგეთ, ახეთ რამდენი რაღაცა არის. ან თქვა ბიზნესი გაქვს და პირველი ხარ ბაზარზე. უბრალოდ ადამიანებმა უნდა იცოდნენ ერთი რამ, რომ ზუსტად უნდა მიხვდნენ წარმატება რაში მდგომარეობს. თუ ჩვენ ამას ვერ გავითავისებთ, ვერ ვაღიარებთ, არ ვაღიარებთ, რომ ჩვენ რაღაც პატარ-პატარა წარმატებები ჯამში არის შენი წარმატება. პატარ-პატარა წარმატებები, ამას აქ მივაღწია, იმას იქ მივაღწია, განათლებას აქ მივაღწია, ბანკებთან ურთიერთობა მოვაგვარე, მეგობრებში ურთიერთობები მოვაგვარე და ასე შემდეგ. აი ეს პატარ-პატარა წარმატებები ქმნის მეგობრებო დიდ წარმატებას და ბედნიერება მოაქვს ამას. უბრალოდ ჩვენ უნდა დავაფასოთ ის ჩვენივე ქმედებები, პატარ-პატარა წარმატებები, რომელიც გზადაგზა გვაქვს. აი ეს საკითხები ახლა მე რაზედაც ვილაპარაკე. მიზნის დასახვა, მიმავალი გზები. გამოვარკვიოთ რა გზაზე მდგივართ და გავასწოროთ ეს გზა. სწორ გზაზე რომ ვიაროთ ბიზნესკენ მიმავალს, გზაზე რომ არ დაგვაშოროს მიზანთან, უფრო სწრაფად მიგვაახლოვოს, ენერგია ნაკლები დავხარჯოთ და ფული, რესურსები ნაკლები დავხარჯოთ და ეფექტურად მივაღწიოთ ჩვენს მიზანს და აი ამ გზაზე მიმავალს, ვინც ვართ აი ამ გზაზე, შევაფასოთ და დავაფასოთ ჩვენივე გაკეთებული პატარ-პატარა წარმატებები, რომ ჩვენ ვიგრძნოთ მიზნის მიღწევის ეფექტურობა და მიზნის მიღწევის წარმატება. ეს თუ ერთმანეთს არ დაუკავშირდეთ, ადამიანი თავის დღეში ვერ გაიგებს, მან მიაღწია მიზანს, მიიღო წარმატება თუ არ მიიღო. ამიტომ იცით რა საკეთებ. რა უნდა გააკეთოს ადამიანმა? ცოტა ფსიქოლოგიური მომენტია, მაგრამ კარგი არის, რომ ეს გამოიმუშაოთ და იქნება ძალიან კარგი. აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, მეგობრებო, ვიზუალიზაცია ჩვენი წარმატების. და აი ამ ვიზუალიზაციაში ყველაფერი უნდა შევიყვანოთ. ჩვენ რომ მიზანს დავისახავთ და რომ ჩავწერთ იმრეულებში ჩვენ მიზანს, აბსოლუტურად ვიზუალურად ყველა ნაბიჯი უნდა კონდეს წარმოდგენილი, როგორ მივდივართ აი ამ გზისკენ, რას ვაკეთებ გზადაგზა, აი იმისათვის რომ ჩვენ ვიზუალიზაცია შევძლოთ ჩვენი მიზნების განხორციელებისა და წარმატების მიღწევის, ამას უნდა უნარების გამომუშავება და თუ ჩვენ ასე ხშირად ვიურთიერთებთ და ასეთ ტრენინგებს დავესწრებით, ჩვენ ამ ვიზუალიზაციას გამოვიმუშავებთ და როგორც კი ადამიანს აი ეს ხედვა გაეხსნება და ვიზუალურად დაინახავს თავის წარმატებას, თავის მიზანს, აი ამ წერტილში ვდგევარ და იმ წერტილში არის ჩემი მიზანი სადღაც აგერ, ხო? ან აგერ ან შორს, მაგრამ იმ წერტილს შევხედავ, აი მთელი მგამრილ გზასაც ხედავ. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეგიძლიათ, რომ თქვენი მიზნამდე მიხვიდეთ სწორი გზით და აი გზაზეც, მიმავალ გზაზეც და იქ როდესაც მიაღწევთ თქვენს მიზანს, ხო? დააპატარაოთ აი ეს გზა და იგრძნოთ, რომ ხართ წარმატებული და თქვენ ეს აღიაროთ. აი ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ყველაფერს 100%-ით აქვს ღირებულება, რომ თქვენ მიზანს მიაღწიეთ ეფექტური გზით, ნაკლები დანახარჯებით და წარმატებაც ეს არის ზუსტად და აღიაროთ, რომ მე წარმატებას მივაღწიე. მიხვდით? აი ამით მინდა დავასრულო დღეს ჩვენი ტრენინგი და ძალიან მოხარული ვიქნები, მეგობრებო, რომ თქვენ Zoom-ში გადაინაცვლოთ ახლა და იქ გავაგრძელოთ ურთიერთობა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ტრენინგია. მე პირადად მე თვითონ მოვდივარ ახტოვანებაში, ახლა რომ გავდივარ ამ ტრენინგებს, ეს ყველაფერი გავლილი გვაქვს ჩვენ. უბრალოდ ამას ყველაფერს ვიხსენებ და ვიმეორებ და მიხარია, რომ მე ამას ვიმეორებ თქვენთან ერთად. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყურადღებისათვის ჩემს აუდიტორიას დღეს, ვინც ჩვენთან ერთად ხართ და არ გემშვიდობებით Zoom-ში გელოდებით. დიდი მადლობა.